თვეში სახეფასო ხარჯი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 8.7%-ით არის გაზრდილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილე მედიას ანგარიში წარუდგინა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ სავალუტო ფონდის ტექნიკური დახმარების მისიის ხელმძღვანელს ტორბენ ჰანსს და მისიის წარმომადგენლებს უმასპინძლა იყო დახურულ კარს მიღმა განხილული საკითხები. აზიურ ფაროსანასგან მიყენებულ ზარალს არ ანაზღაურებს სახელმწიფო მთავრობა ამ ეტაპზე მავნებლის განადგურებისათვის მუშაობს. აზიური ფაროსანას გეოგრაფია არ გაზრდილა, მავნებლის ლოკალიზება კი არსებულ საზღვრებში მოხერხდა. დილა მშვიდობისა 19 სექტემბრის დილა საქმიანად ვიწყებ ზაზა აბაშიძესთან ერთად, შეთაც მალე შემოგვიერთდება ტერეზა მეის მიერ საქართველოსთან ვაჭრობის საკითხებში დანიშნული სპეციალური წარმომადგენელი უკვე საქართველოშია. ფინანსთა სამინისტრო წელს დაგეგმილზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას ელოდება, წლიური მაჩვენებელი 4.5 დაახლოებით 5%-ის ფარგლებში იქნება. მათი ინფორმაციით, კახეთის რეგიონში კი მევენახეების შემოსავალმა ამ დროისათვის 60 მილიონ ლარს მიაღწია. სანამ ამ თემებს გავშვით, ინტერნეტ მომხმარებლების საინტერესო სტატისტიკა გამოქვეყნა Forbes-ში და დილიდან ცოტას თქვენს გაგიზიარებთ. აღმოჩნდა, რომ საქართველოს შინამეურნეობების 37.9% ინტერნეტს საერთოდ არ იყენებს. სტატისტიკის სამსახურის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, ბოლოს 3 თვის განმავლობაში ინტერნეტი გამოკითხული შინამეურნეობების 60.9%-მა გამოიყენა, ხოლო 3 თვეზე მეტი ხნის წინ ეს დაახლოებით 1.6% იყო. დილა მშვიდობისა, ამ კვლევის მიხედვით საქართველოში ინტერნეტს კაცები უფრო ხშირად იყენებენ ვიდრე ქალები, თუკი ბოლოს 3 თვეში ინტერნეტი კაცების 62.1%-მა გამოიყენა, ქალების შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 59.1%-ია. ასევე ინტერნეტს გამოკითხული რესპონდენტის კაცების 36.2% არ იყენებს, ხოლო ქალების შემთხვევაში 39.4%-ია ეს მაჩვენებელი. თუკი ქალაქში ინტერნეტს არასოდეს მოსახლეობის 27.1% იყენებს, სოფლად ეს მაჩვენებელი 52%-ია. ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი ყველაზე მაღალი 15-დან 29 წლის მოსახლეობაშია, ხოლო ყველაზე დაბალი კი 60 წელზე უფროს მოსახლეობაში. სხვათა შორის უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს მოულოდნელი ინფორმაცია არ არის, რადგან ახლა უნდა ვისაუბროთ და ამავე ანგარიშის მიხედვით ინტერნეტის მოხმარების მთავარ მიზეზად არის დასახელებული და მთავარ კვლევის თქვათ შედეგად ასეთი რაღაცა, რომ 92%-ზე ოდნავ მეტი 92.1% ინტერნეტს იყენებს სოციალური ქსელებით სარგებლობისათვის, ონლაინ ახალი ამბებისა და ჟურნალების საკითხავად გამოკითხული რესპონდენტების მხოლოდ დაახლოებით 53% მოიხმარს. ხოლო ელექტრონული პოსტით სარგებლობისათვის კი ასევე 54%-მდე მომხმარებლები აფიქსირებენ საკუთარ მზაობას. ინტერნეტის გამოყენების ძირითად მიზანს ინტერნეტ, აუდიო, ვიდეო კავშირი რესპონდენტების 71.9%-ისათვის წარმოადგენს, ხოლო ჯანმრთელობის საკითხებზე ინფორმაციის მოძიებას 53%-მდე გამოკითხული ადამიანი აფიქსირებს. სამუშაოს ძიება ინტერნეტის გამოყენებით ძირითადი მიზანი რესპონდენტების 21.3%-ისთვის არის. ინტერნეტ ბანკინგით სარგებლობა კი ინტერნეტის გამოყენების ძირითადი მიზანი აღმოჩნდა მხოლოდ 24%-მდე გამოკითხულებისათვის და ამავე კვლევის მიხედვით იმ მოსახლეობის წილი, ვინც საანგარიშო პერიოდში შეიძინა ან შეუკვეთა რაიმე სახის მომსახურება ინტერნეტის მეშვეობით შეადგენდა დაახლოებით 17%-ს. არც ის უნდა გამოგჩეს, რომ გასული წლის კვლევაში ეს მაჩვენებელი 19%-მდე იყო, ანუ მაჩვენებელი შემცირებულია. საქსტატის მონაცემებს კი სტატისტას ინფორმაციებსაც მივამატებ, რომელიც რიცხვობს უკვე მსოფლიო მასშტაბის გამოკითხვებით აჯამებს, არა მხოლოდ საქართველოშია სოციალური ქსელები პოპულარული, როგორც ჩანს, ამ დროისთვის ლიდერი Facebook-ი არის. სხვათა შორის 2016 წელს, როცა Facebook-ის მომხმარებელთა რაოდენობა 1.86 მილიარდი იყო, ეს რაოდენობა კი მთელი ინტერნეტის მომხმარებლების ნახევარს უტოლდებოდა. დღევანდელი მდგომარეობით Facebook-ის მომხმარებელთა რიცხვი 2 მილიარდს აჭარბებს. აი, დაზუსტებით რომ გითხრათ, ეს არის 2.47 მილიარდი. რეიტინგში მას მოყვება YouTube-ი 1.5 მილიარდი მომხმარებელით, WhatsApp-ის მომხმარებელთა რაოდენობა 300 მილიონით ნაკლები, ანუ 1.2 მილიარდი მომხმარებელი ყავს მას, Facebook Messenger-ს 938 მილიონი მომხმარებელი უფიქსირდება, Qt+-ს 861 მილიონი, Instagram-ს 700 მილიონი, მსოფლიოს მასშტაბით, მას მოყვება Qzone და ასე შემდეგ. მოკლედ, საქართველოს შედარებით აქტიურად მოხმარებად ქსელებს რომ მიუყვეთ, მაგალითად Twitter-ში ჯამში 328 მილიონი მომხმარებელია დარეგისტრირებული და თვის განმავლობაში სწორედ ასეთი რაოდენობის ადამიანი მოიხმარს.
მაგრამ Twitter-ი, Facebook-ს ბევრად ჩამორჩება მათ შორის საქართველოშიც. Skype-ის მომხმარებელთა რაოდენობა 300 მილიონია, Viber-ის 260 მილიონი, LinkedIn-ის 106 მილიონი და Telegram-ის 100 მილიონი მომხმარებელი. ინტერნეტით მსოფლიო მასშტაბით 3 მილიარდ 58 მილიონი ადამიანი სარგებლობს. ქვეყნების მიხედვით რომ ჩავყვეთ სტატისტიკით ლიდერებად, ჩინეთი და ინდოეთი მოგვევლინებიან. ჩინეთში ინტერნეტ მომხმარებელთა რიცხვი 731 მილიონი ადამიანია, ინდოეთში კი 462.12 მილიონი მომხმარებელია ოფიციალურად რეგისტრირებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში 286.9 მილიონი, ბრაზილიაში 139 მილიონი, ინდონეზიაში 132.7 მილიონი, იაპონიაში 118 მილიონი, რუსეთში ინტერნეტ მომხმარებელთა რაოდენობა 104 მილიონია, ნიგერიაში 93 და გერმანიაში 71 მილიონი. ისევ საქმეთის მონაცემებს რომ დაუბრუნდეთ, საქართველოში გამოკითხული ოჯახების 44.7%, რომლებსაც ინტერნეტზე წვდომა არ აქვთ, მიზეზად მიმდინარე ხარჯის სიდიდეს ასახელებს. 32% აღჭურვილობის სიძვირეს, ხოლო 34% ამბობს, რომ ინტერნეტით სარგებლობის საშუალება სხვაგან აქვთ. საქართველოში კომპიუტერი სახლში ოჯახების 65%-ს აქვს. აქედან კომპიუტერი თბილისის ოჯახების 82%-ზე მოდის, კახეთში 45%-ია ეს მაჩვენებელი, აჭარაში 77%, სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში 68%, შიდა ქართლში 47%, ქვემო ქართლში 47% ასევე, იმერეთი, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი კი 55% შეადგენს. მცხეთა-მთიანეთის შემთხვევაში 47.6% ფიქსირდება, გურიის შემთხვევაში 43%, სამეგრელო ზემო სვანეთის შემთხვევაში 50%, ამასთან 6 წელზე უფროსი გამოკითხული რესპონდენტების 38.8% ამბობს, რომ ინტერნეტს არასოდეს იყენებს. და შენ ინტერნეტს უფრო ხშირად იყენებ კომპიუტერით თუ ტელეფონით? მე უკვე ბოლო დრო ტელეფონით, ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ სამუშაო რეჟიმი მიწევს საკმაოდ. და კიდევ უფრო აჩქარდა ტემპი და თან სმარტფონები იძლევა ამის შესაძლებლობას. და ეს გახდა ალბათ მიზეზი იმისა, რომ მობილური ინტერნეტის ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობის ზრდაში ძალიან დიდ წილს იკავებს. მაგალითად, საქართველოში მობილურ ტელეფონს 6 წელზე უფროსი გამოკითხული რესპონდენტების 80%-ზე მეტი ფლობს, მობილურზე გამოკითხული კაცების 83.1% იყენებს ინტერნეტს და ქალების შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 78%-ს 2/10-ით აჭარბებს. მოკლედ, მობილური ინტერნეტის მომხმარებლები მსოფლიო რეგიონების მიხედვითაც სტატისტიკას მონაცემებზე დაყრდნობით საკმაოდ საინტერესოა და ამ ნაწილშიც გადავწყვეტეთ, რომ თქვენთვის მცირეოდენი ინფორმაცია მოგვეწოდებინა. პროცენტულად ყველაზე მეტი მოსახლეობის მობილური ინტერნეტის მომხმარებელი აზიაშია და მათი რაოდენობა თითქმის 66%-ია. მას აფრიკა მოჰყვება 63% ნახევრით და ახლობებით საერთო ინტერნეტის მომხმარებლების ნახევარზე მეტი, ანუ 52.74%-ია მობილური ინტერნეტის მომხმარებელი მთლიანი მსოფლიოს მასშტაბით. ჩრდილოეთ ამერიკაში კი 42% მოიხმარს მობილური ინტერნეტს, სამხრეთ ამერიკაში ეს მაჩვენებელი 35%-ს აჭარბებს, ოკეანეთის ქვეყნებში 36.36%-ია და ევროპაში 37%-ს ოდნავს ცდება. მობილური სახლის კომპიუტერით თუ ნაწლევლებით კარგად ნაცადი მეთოდით ტელევიზორში ტელეპიროლზე წინ საქმიანი დილის არანაკლებ საინტერესო ამბები გეოლდებათ და როგორც გითხარით, შეგიძლიათ ვიყუროთ ამავე დროს სოციალური ქსელების დახმარებითაც, რომელიც ასე პოპულარულია საქართველოში და არა მხოლოდ. ჩვენგან ახლა ვიდეო ანონსის დრო არის და გაიგებთ, ვინ იქნებიან მომდევნო 3 საათის განმავლობაში საქმიანი დილის სტუმრები და რა თემებზე ვისაუბრებთ. საერთოდ სანამ ვიდეო ანონსზე გავალთ, მობილურით ნახე ერთი სტატისტიკა, რომელიც მობილურით და ტელევიზორით გაგებული ნიუსები უკვე ერთმანეთს მიუახლოვდა. ანუ ხალხი იმდენივე ნიუსს ყვებულობს მობილურით, რამდენსაც ტელევიზორით, რაც იმას ნიშნავს, რომ არის სტატისტიკომის ინფორმაცია იყო და ახლობით 2 თვის წინ, რაც იმას ნიშნავს, რომ ტელევიზორი სავარაუდოდ რამდენიმე წელიწადში დინოზავრთა ოჯახს მიეკუთვნება ალბათ და ჩაანაცვლებს როგორც ლეპტოპი, ასევე დაკავშირებით ალბათ საინტერესო იქნება ეს ინფორმაცია. ამ სიახლეებს, სტატისტიკას სიახლეებს აუცილებლად დავეწევით ბიზნეს მედია საქართველოს წარმომადგენლები. დავეწევით და გავასწრებთ სტატისტიკას. დავეწევით და გავასწრებთ სოფლიოს. საქართველოშიც იმედია რომ მალე დავეწევით ამ სტატისტიკებსაც, რომელიც უკავშირდება ინტერნეტ მოხმარებას და ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება სწორედ მთელი საქართველოს ინტერნეტიზაციის პროცესი და ამ დათვლებს აუცილებლად გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს, მით უმეტეს რომ დავუკვირდით რამდენიმე გადაცემის წინ, რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი თემა, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ დაზუსტებულ ინფორმაციას მივიღებთ და ეტაპობრივად სიახლეებზე პრინციპში გვაქვს ხოლმე დამატებით ინფორმაციები, მაგრამ ჯერჯერობით დაჯამება მაინც ვერ ხერხდება. წლის ბოლოს ნახავთ, რამდენად იქნება ინტერნეტიზებული საქართველო მთლიანად. და ახლა დაპირებული ანონსის დრო გვაქვს და სულ რამდენიმე წამში შემოგერდებით კიდევ არანაკლებ საინტერესო ინფორმაციებით.
19 სექტემბერი ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყება ქეთი ცანავასთან, OGP-ის ეროვნულ კოორდინატორთან ერთად საქართველოში. სტუმრობს ევა ბოჭორიშვილი, თამუნა მუსერიძე, ზია თოლორტავა, სალომე გაგუვა, დიანა უჩუმბეგაშვილი, მაია სიდამონიძის სტუმარი, ნინო რუხაძე, გუშმანეთ ვიკფილ ჯორჯიას რეგიონული დირექტორი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, ტელევიზორზე. სექტემბრის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად 9 თეთრით გაიმყარა დოლარმა პოზიციები ლართან მიმართებაში და 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 47 თეთრია. ევროს ღირებულებამ 2 ლარი და 95 თეთრი შეადგინა, ევროს შემთხვევაში გაძვირება თითქმის 1 თეთრიანია. სამაგიეროდ გაუფასურდა თურქული ლირა და 71 თეთრი ღირს. ბრიტანული ფუნტ სტერლინგის საკლად კი 3 ლარისა და 35 თეთრის გაღება დაგჭირდებათ. ჯერ მეორე დღეა და უკვე ტრადიციის ნაწილად რომ გვიგრძნო თავის სავალუტო მიმოხილვას მოკლე ინფორმაციას მშპ-ს უახლეს მაჩვენებლებთან დაკავშირებით მივაყოლოთ. საქსათმა გუშინ გამოაქვეყნა განახლებული რიცხვები, რომლის მიხედვითაც 2017 წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლებმა მიმდინარე ფასებში 9 მილიარდ 66 მილიონი ლარი შეადგინა. წინა წლის შესაბამის კვარტლის მიმართ მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 4.7%-ის დონეზე დაფიქსირდა, ხოლო დეფლატორი გაიზარდა 5.9%-ით. ზრდის ყველაზე მაღალ მაჩვენებელი მშენებლობაში 18.8% და სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში 10.9%-ით დაფიქსირდა. მესამე ადგილზე კავშირგაბმულობის სექტორია 8.2%-ით. ამ ხიარულ ნოტაზე ანას და ბიზნეს სიახლეებს კოლაშ დავუთმობ მე ეთერს. არ ვიცი, რამდენად შეიძლება მხიარული იყოს ის ამბავი, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი და ტემპი მეორე კვარტალია პრინციპში შენელებული არის. საქსტატის წინასწარი მონაცემებით კი შემიძლია გითხრათ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით მრეწველობა და ვაჭრობა გამოირჩევა. მათ შემდგომ პოზიციებზეა უკვე სოფლის მეურნეობა, მეთევზეობა, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა. მათ მოყვება მშენებლობა, სახელმწიფო მმართველობა და ასე შემდეგ. ყველაზე დაბალი ზრდის მაჩვენებელი კი ელექტროენერგიის, აირის და წყლის წარმოება განაწილების სექტორშია 0.2%, ხოლო ერთადერთი სექტორი, სადაც უფრო ნაკლები დამატებითი ღირებულება შეიქმნა, ვიდრე ეს გასული წლის პირველ ნახევარში იყო, ეს არის სოფლის მეურნეობა, 0%-ია საუბარი. დანარჩენი ბიზნეს სიახლეებით კი რამდენიმე წამში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. სექტემბერს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ ბრიტანეთის პარლამენტის წევრი მარკ პრიტჩარი საქართველოში და სომხეთში ვაჭრობის საკითხებში დიდი ბრიტანეთის სპეციალურ წარმომადგენლად დანიშნა, რომელიც უკვე საქართველოშია. ვაჭრობის საკითხებში ბრიტანეთის სპეციალური წარმომადგენლები ინიშნებიან იმ ქვეყნებში, რომლებშიც ბრიტანეთის მთავრობა სავაჭრო და საინვესტიციო პოტენციალს ხედავს. წარმომადგენლები ასევე ხელს უწყობენ უკვე არსებულ სავაჭრო ურთიერთობებს და მუშაობენ ორმხრივი სავაჭრო კავშირების გაუმჯობესებაზე. ისევ სტატისტიკას უნდა დაუბრუნდეთ. მიმდინარე წლის 7 თვეში სახელმწიფო ხარჯი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 8.7%-ით არის გაზრდილი. სტატისტიკა საშემოსავლო დეკლარაციების ინფორმაციის ანალიზზე დაყრდნობით ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარადგინა გუშინ. ნიკოლოზ გაგუას თქმით, საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო სექტორში სახელმწიფო ხარჯი 0.6%-ით შემცირდა, ხოლო კერძო სექტორში 12%-ით გაიზარდა. მინისტრის მოადგილე პოზიტიურ ტენდენციად აფასებს ხელფასების ზრდას კერძოდ მეორე კვარტალში 10%-იან მატებას. ის ასევე აღნიშნავს, რომ ამავე პერიოდში ბიზნეს სექტორმა 30,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა და ამბობს, რომ ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი საგარეო ვაჭრობის გაუმჯობესებამ, ასევე ტურიზმიდან შემოსავლებმა, რაც 29.1%-ით გაიზარდა და დაახლოებით 1.859 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა.
საგამოძიებო სამსახური კი გიორგი სიგუას პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას არ გამორიცხავს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროს ლევან გამყრელიძის განცხადებით ამ ეტაპზე ჯემფესთან დაკავშირებით ბრალდებული სახით პასუხისმგებლობაში მისაცემი პირი გამოკვეთილი არ არის. ამის შესახებ მან ჟურნალისტებს კახეთში გამართულ მედია სემინარზე განუცხადა და ისიც აღნიშნა, რომ მიმდინარეობს გამოძიება და თუ დანაშაული გამოიკვეთა, რატომაც არა, მაგრამ ჯერეს არ ვიცით ამ ეტაპზე ბრალდებული სახით პასუხისმგებლობაში მისაცემი პირი გამოკვეთილი არ არის. მიმდინარეობს გამოძიება და დოკუმენტაციის თემატური რევიზია მოწმეთა გამოკითხვები. შესაბამისად გამოძიების შედეგებს უნდა დავულოდოთ, რომლის მიხედვითაც გამოიკვეთება პასუხისმგებლობაში მისაცემი პირი ამ პირები. სანამ მტკიცებულება არ იქნება, იქამდე ვინმეს ბრალეულობაზე საუბარს საგამოძიებო სამსახური ერიდება. საქართველოში არსებული ფისკალური დისციპლინის ეფექტურობა საჯარო ფინანსების აღრიცხვა, ადგილობრივი თვითმმართველობების როლი ფისკალური კანონმდებლობის დაცვაში და სხვა აქტუალური საკითხების განხილვა შედგა პარლამენტში, სადაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ სავალუტო ფონდის ტექნიკური დახმარების მისიის ხელმძღვანელს და მისიის წარმომადგენლებს უმასპინძლა. ამ შეხვედრაზე ასევე განხილული იყო ეკონომიკური თავისუფლების აქტით გათვალისწინებული წესების პრაქტიკაში განხორციელების შესაძლებლობები და ის შედეგები, რომელიც მოსალოდნელია, რომ ფაქტიურ მაჩვენებლებში გადახრის შემთხვევაში დადგეს. როგორც ირაკლი კოვზანაძე მოგვიანებით განაცხადა, საქართველოს ეკონომიკის განვითარებისათვის მნიშვნელოვანია IMF-ის ტექნიკური დახმარების მისიასთან თანამშრომლობა და შესაბამისად იმ რეკომენდაციების გათვალისწინებაც, რომელიც მისიამ ფისკალური დისციპლინის გასაძლიერებლად საქართველოსთვის შეიმუშავა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე კი კომერციული ბანკების აქციონერებისათვის არაპროფილური საქმიანობის შეზღუდვას ითხოვს. ამ ინიციატივით ფრაქცია ქართული ოცნების დეპუტატი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე გამოვიდა, სადაც საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შესატანით ცვლილებების პროექტი განიხილეს. სააგენტოს საწარმოის საქართველოში ექსპორტის ხელშეწყობის მიმართულების მხარდაჭერით კი კომპანიამ ქართული დაფნა საკუთარი პროდუქცია ქუვეითში, კორეასა და ჰონგ-კონგში ექსპორტზე გაიტანა. კომპანია სახელმწიფოს მხარდაჭერით წამყვან გამოფენებში Gulf-Food 2017 და Hofex 2017-ში მონაწილეობდა. რამდენიმე ახალი საექსპორტო ბაზრის მოძიება და შესაბამისი ხელშეკრულებების გაფორმება სწორედ აქედან გამომდინარე შეძლო. ქართული დაფნის მწარმოებელი კომპანია 2014 წელს USAID-ისა და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ფინანსური ხელშეწყობით დაარსდა და ის აღჭურვილია ენერგოეფექტური მაღალი წარმატების საშრობი დანადგარებით და უახლესი ტექნოლოგიით დამზადებული დასუფთავების დახარისხებისა და შესაფუთი მანქანებით, ასევე მაღალ დონეზე აღჭურვილი ლაბორატორიით. განახლებული შერატონ მეტეხი პალასი, რომლის გახსნაც თავდაპირველად ჯერ კიდევ 2016 წლის ბოლომდე, შემდეგ უკვე 2017 წლის გაზაფხულზე იგეგმებოდა, მიმდინარე წლის გვიან შემოდგომაზე გაიხსნება. ამასთან დაკავშირებით თავად კომპანიის მფლობელი აცხადებს. მათი ცნობით ამ ეტაპზე შენობის ფასადების კეთილმოწყობის სამუშაოების 90%-ია დასრულებული და შიდა სარემონტო სამუშაოები გრძელდება. გეგმავთ განახლებული შერატონის გვიან შემოდგომაზე გახსნას, თუ რამე ხელი არ შეგვიშალა. სასტუმრო 2017 წლის ბოლომდე შეძლებს, რომ პირველი სტუმრები მიიღოს. განმარტავენ კომპანია რაკიაში, სადაც აცხადებენ, რომ ჯერ ტარიფები დადგენილი არ აქვს. თუმცა ნომრების ღირებულება სასტუმრო ბაზარზე არსებული კონკურენტების იდენტური იქნება და მათზე ძვირი არ ეღირება. ისევ მათივე განმარტებით. სასტუმრო რეკონსტრუქციის მიზნით შეგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ 2014 წლის 1 დეკემბერს დაიხურა და ჯამში მისი სრულად განახლებისთვის 45 მილიონი დოლარი იყო გათვალისწინებული. ბათუმის შემოვლითი დაახლოებით 14 კილომეტრიანი გზის მშენებლობისთვის მიწების გამოყიდვა სრულდება. გამოსყიდვაზე და დონორებთან სასესხო ხელშეკრულების გაფორმებაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილემ პარლამენტში ისაუბრა. 114 მილიონი დოლარის ევროში დენომინირებული 24 წლიანი სესხი 13 წლიან საშეღავათო პერიოდით აზიის განვითარების ბანკისგან არის გამოყოფილი. კიდევ დაახლოებით 114 მილიონი დოლარი აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკმა გამოყო. ამ სესხის წლიური განაკვეთი კი 2,8%-ია ცვლადი. საშეღავათო პერიოდი ამ შემთხვევაში 14 წელს შეადგენს. გზის მშენებლობის სამუშაოები წელს დაიწყება და 2020 წლისათვის ის უნდა დასრულდეს. ბათუმის შემოვლითი გზის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი კი თურქული კომპანიების მიერ პოლიატ იოალის და მატას მიერ იქნება აშენებული. პროექტის ფარგლებში ასევე ორზოლიანი ასფალტის გზა აშენდება, 19 სახიდე გადასასვლელი, 4 სატრანსპორტო კვანძი, 5 გვირაბი და 57 წყალგამტარი მილი.
კახეთის რეგიონში მევენახეების შემოსავლელებმა ამ დროისათვის 60 მილიონ ლარს მიაღწია. ღვინის ეროვნული სააგენტოს ონლაინ სტატისტიკით 18 სექტემბერს მონაცემები დაახლოებით 50,394 ტონა ყურძენს ჩაბარებულად თვლიან. ღირებულება კი ამ შემთხვევაში 59,829,000 აჭარბებს. საფერავის საშუალო ფასი ლარი და 60 თეთრი იყო, ქაწითელი შემთხვევაში 75 თეთრი იყო ფასი. კახეთის რეგიონში ღვინის კომპანიებს ყურძენი ჯამში 5,855 მეღვინემ ჩააბარა და ამ დროისათვის ყურძნის გადამუშავების პროცესში 97 ქარხნის კომპანია იყო ჩართული. კახეთიდან დასავლეთ საქართველოსკენ ვინაცვლებთ სურსათის ეროვნული სააგენტო კითხობინება, რომ აზიურ ფაროსანას გეოგრაფია არ გაზრდილა, მავნებლის ლოკალიზება კი არსებულ საზღვრებში მოხერხდა. ავიაწამლობის ზონაში გურიის რეგიონი მოექცა 5000-მდე საყანე ნაკვეთები და დიდი მასივებია ამ დროისათვის დამუშავების პროცესში. ავიატექნიკა, სადაც ვერ მივიდა, იქ თერმული ნისლის ტექნოლოგიით ხდება შეწამლის პროცესში და როგორც გურიის გუბერნატორი ამბობს, მავნებლის პოპულაციის შესამცირებლად მოსახლეობას თავად ამ კამპანიაში ჩართვას მოუწოდებენ. აზიის განვითარების ბანკი კი რიკოთი ხარაგაულის ალტერნატიული გზის პროექტს 80 მილიონი დოლარი დაფინანსებს. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ საქართველოს მთავრობასა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო ხელშეკრულება რატიფიცირებისათვის პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში ისაუბრა. პროექტი 50 კილომეტრი გზის მშენებლობას გულისხმობს. აზიის განვითარების ბანკმა ქვეყანას 80 მილიონი დოლარის სესხი 22 წლიანი ვადით გამოუყო და როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე განმარტავს, ეს პროექტი რიკოთის პროექტისაგან განსხვავდება, რომელზეც თავის მხრივ უკვე არსებობს წინასწარი შეთანხმება ევროპის საინვესტიციო ბანკთან, აზიის განვითარების ბანკთან, მსოფლიო ბანკთან და იაპონიის მთავრობასთან, რომლებიც რიკოთის პროექტს დააფინანსებენ. პროექტი 4 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს და მისი ბიუჯეტი 700 მილიონი დოლარი იქნება დაახლოებით. 1969 წელს გამოშვებული უნიკალური ფერარი 365 კი დატონა ბერლიტამ, რომელიც 40 წელი უბრალოდ ავტოფარეხში იდგა, აუქციონზე 1,8 მილიონ ევროდ გაყიდა. უფრო ძვირად, ვიდრე ამას სხვადასხვა აუქციონის ორგანიზატორები ვარაუდობდნენ. ასეთი მხოლოდ 5 კუპერია, დამზადებულია საბოლოო სერტიფიკატები და ის ალუმინის ძრავით არის ამ შემთხვევაში წარმოდგენილი. მათგან მხოლოდ ერთია დამზადებული ჩვეულებრივი ქუჩებისათვის და მისი სიმძლავრე 352 ცხენის ძალას შეადგენს, ხოლო მაქსიმალური სიჩქარე კი 280 კმ/სთ-ია. სამუშაო მიმოწერისთვის განკუთვნილი მესენჯერი 5 მილიარდზე მეტ არის შეფასებული, რითაც ის ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპია თავის სფეროში. Financial Times-ის ინფორმაციით, დაფინანსების მოსაპოვებლად ბოლო რაუნდზე მიღებული შეფასების შემდეგ მესენჯერმა 250 მილიონი დოლარის მოზიდვა შეძლო, რითიც ძირითადად Vision Fund-ისაგან, რომელიც იაპონურ ჯგუფ SoftBank-ის წევრია, მიიღო დაფინანსება და როგორც გამოცემა აღნიშნავს, არსებობის განმავლობაში Slack-ს 851 მილიონი აქვს დოლარი მიზიდული. Slack-ის IPO-ზე გასვლა სურს, რაც კომპანიის ცნობით 2018 წელს მოხდება და მასზე ადრე ეს პრინციპში ვერ განხორციელდება. Slack-ის მთავარი კონკურენტი კი Microsoft-ის მესენჯერი Teams-ია. და ბიზნეს სიახლეების ბოლოს მოკლე ამონარიდები საქართველოსა და მსოფლიო ბანკის 25 წლიანი თანამშრომლობის შესახებ მომზადებული ანგარიშიდან, ამაში სასეც დამეხმარება. მსოფლიო ბანკი ამ ანგარიშის ავტორი და მასში აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი შედეგების მიუხედავად საქართველოს უნდა უზრუნველყოს გენდერული თანასწორობა, გააუმჯობესოს განათლების და ჯანდაცვის სისტემა და ამ პერიოდში მსოფლიო ბანკმა ქვეყანაში 4,3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია გაანახორციელა. ბანკი აღნიშნავს იმასაც, რომ საქართველოს უკეთ უნდა მართოს საკუთარი ბუნებრივი რესურსები, გააუმჯობესოს ინფრასტრუქტურა და განავითაროს სოფლის მეურნეობის დარგები. დაგებით შეფასებასთან ერთად ბანკი აღნიშნავს, რომ შიდა განაზოგების ნაკლებობა საქართველოსთვის კვლავ ერთ-ერთი გამოწვევაა. ამასთან მიუხედავად ლიბერალური ეკონომიკური გარემოსი, საქართველოში კვლავ მაღალია უმუშევრობა. ეკონომიკური აქტივობა კი დაბალი, განსაკუთრებით მოსახლეობის ახალგაზრდა თაობაში. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სექტორი დღეს ტურიზმია, რომელსაც აქვს პოტენციალი მიაღწიოს მდგრად და სტაბილურ განვითარებას. 2009-2016 წლებში საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ტურიზმის სექტორი ჰქონდა. World Bank-ი და აღნიშნავს, რომ გასულ წელს ტურიზმის პირდაპირი წილი ქვეყნის მშპ-ში 7% შეადგენდა, დასაქმებაში კი 5%.
ვთქვათ, რომ ამ თვის მიმოხილვაში მსოფლიო ბანკი აქცენტს საქართველოს სოფლის მეურნეობის დარგზეც აკეთებს და აღნიშნავს, რომ 2012 წლიდან ქვეყნის მთავრობამ პრიორიტეტად დაისახა სწორედ რეგიონებში ეკონომიკური განვითარება, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობის ნახევარი კვლავ სოფლის მეურნეობის დარგში მუშაობს და ისინი მუშაკს მხოლოდ 8%-ს ქმნიან. ეს სხვადასხვა დასამახსოვრებელი რიცხვია. მსოფლიო ბანკი ანგარიში საქართველოს ჯანდაცვის სისტემასაც აფასებს. 2013 წლის შემდეგ, რაც საქართველოს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაზე გადავიდა, ხარჯები გაორმაგდა და 2015 წელს 8.4%-ს მიაღწია. ესეც კარგად უნდა დავიმახსოვროთ. ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესებისათვის მსოფლიო ბანკი საქართველოს შემდეგ რეკომენდაციებს აძლევს ეგრეთ წოდებულ გენერიკულ პრეპარატებზე, სდომის გაზრდა, მონიტორინგის გაზრდა, პირველად და ჰოსპიტალურ დახმარებას შორის კოორდინაციის გაზრდა, მეტი ძალისხმევის მიმართვა, პრევენციაზე და ძირითად მედიკამენტებზე წვდომის ზრდა. მოკლედ ასეთია მსოფლიო ბანკის რეკომენდაციები საქართველოსთვის. უფრო ვრცელ ინფორმაციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, Forbes-ში და BMG შემოგთავაზებენ და არა მხოლოდ ამასთან დაკავშირებით. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერში წინ გველოდება ამინდის პროგნოზი და დარწმუნებული ვარ, ყველას გაინტერესებთ თუ როგორი ამინდი გველოდება. წინ იმისათვის, რომ ზუსტად დავგვეგმოთ დღე და კარგად ვიყოთ მორგებული ამინდზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში კვლავ სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰარის მასებით იქნება განპირობებული და მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. თუმცა უმეტესად უნალექოთ და ზოგან იქრულებს აღმოსავლეთ მიმართულების ქარი. სოხუმში 32 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა და უნალექოთ ჩაევლის დღე, ისევ როგორც ბათუმში და ამ შემთხვევაში 31 გრადუსია მოსაოდნელი. ქობულეთში 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში 38 გრადუსია მოსაოდნელი, დღეს 19 შექმნებელია, შეგახსენებთ. ზუგდიდში 36 გრადუსი იქნება და ოზურგეთში 37 გრადუსი. ონში 35 გრადუსი ვარაუდობენ სინოპტიკოსები, გორში 36, ცხინვალში 35 გრადუსი და მარნეულში 34 გრადუსი. ისევ როგორც სხვათა შორის რუსთავში. ახალციხეში კი 33 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც 33 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 29 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. ახალქალაქში 28 გრადუსია ნავარაუდევი, სტეფანწმინდაში ყველაზე მეტად გრილა ტრადიციულად და 24 გრადუსი იქნება, თელავში 32 გრადუსი დაფიქსირდება და რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა არც დედაქალაქში უნდა ველოდოთ განსაკუთრებულ წვიმას და უხნალექს, უნალექოთ ჩაევლის დღე, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და 32 გრადუსი იქნება ტემპერატურა მაქსიმალური, ქუთაისელებთან შედარებით აშკარად გრილა თბილისში, ასე რომ 32 დაკავშირებით უფრო მეტი ინფორმაცია შეგიძლიათ მოიწიოთ უკვე გამოშვების მსვლელობისას, როგორ იქნება მომდევნო დღეების განმავლობაში ამინდის პროგნოზი, ამასაც აუცილებლად საქმიანი დილის მაყურებელი გაიგებს, თუმცა წინ კიდევ არაერთი საინტერესო სტუმარი გველოდება. მხოლოდ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. საქართველოს ღია მართლობის პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა ხდებოდა და 75 ქვეყანას უხელმძღვანელებს. საქართველოს თავმჯდომარეობას საფრანგეთის მთავრობისგან გადმოიბარებს და საერთაშორისო პარტნიორობას 2017 წლის 1 ოქტომბრიდან 2018 წლის 1 ოქტომბრამდე უხელმძღვანელებს. რითი დავიმსახურეთ ეს სტატუსი და რა სარგებელს მოუტანს საქართველოს თავმჯდომარე სტატუსი, ამას ქეთი ცანავასთან ერთად გავარკვევთ. ქეთი ცანავა ამავდროულად OUGP-ის ეროვნული კოორდინატორია საქართველოში. მოგესალმებით ქეთი კიდევ ერთხელ. და პირდაპირ გადავიდეთ ამ საკითხზე, რას შეეძებს ეს ქვეყანა და ზოგადად გითხრათ უფრო მეტ დეტალებში, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ეს სტატუსი, რომელსაც 1 ოქტომბრიდან შეიძენს, ასე ვთქვათ, ოფიციალურად 1 წლით ზუსტად. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვიდრე თავმჯდომარეობის მნიშვნელობაზე ვისაუბრებდეთ, მოკლედ ვუთხრათ თქვენს მაყურებელს ღია მართლობის პარტნიორობის შესახებ. ეს საერთაშორისო ინიციატივა, რომელიც 2011 წელს ამერიკის პრეზიდენტის ბარაკ ობამას უშუალო ინიციატივით და მისი უშუალო ჩართულობით დაფუძნდა, მაშინ მას სხვა 7 ქვეყნის მთავრობაც შეუერთდა. დღეს უკვე ეს პარტნიორობა 75 სახელმწიფოს აერთიანებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და სწორედ ამ ინიციატივის თავმჯდომარე, ანუ ხელმძღვანელი ქვეყანა ხდება საქართველოს 1 წლის ვადით. პარტნიორობას რამდენიმე გამოკვეთილი მიზანი აქვს, რატომაც შეიძლება ეს მაყურებელს და თითოეულ მოქალაქეს აინტერესებდეს. პარტნიორობის მიზანია, რომ მთავრობებმა მათი საქმიანობა გახადონ ძალიან გამჭვირვალე მოქალაქეებისთვის, მარტივად მიაწოდონ მათ ინფორმაცია, რაც მათ საქმიანობას ეხება და სერვისები, რომელიც როგორც თითოეულ მოქალაქეს გვჭირდება, ძალიან მარტივად და ეფექტური გზებით მივიღოთ მთავრობისგან.
პრინციპში ეს ის მიმართულება, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ არის ფუნდამენტი საქართველოს წარმატების, ვინაიდან არაერთი კვლევის შედეგად ცხადი გახდა, რომ საქართველოს არა მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის თუ ცენტრალური აზიის, არამედ სოფლიოს მასშტაბითაც გამორჩეული ქვეყანაა, თუ როგორ აწოდებს ის მოქალაქეებს ამა თუ იმ სერვისს. შესაბამისად, როგორც სწორად აღნიშნეთ, ჩვენ მოვიპოვეთ ეს ნდობა ჯერ 2014 წელს, მაშინ 64-მა სახელმწიფომ ჩვენ აგვირჩია მმართველი კომიტეტის ერთ-ერთ წევრად 2 წლის ვადით. ამჯერად კი უკვე გვაქვს ეს მანდატი, რომ ვიყოთ თავმჯდომარე ქვეყანა. ანუ ეს მანდატი გულისხმობს ავტომატურად იმას, რომ საქართველოს წარმატებით განახორციელა სხვადასხვა მიმართულებით ამ პროგრამაში თავისი ყოფნა და შესაბამისად აქედან გამომდინარე მივიღეთ, რომ ეს დობა მათ შორის კი საფრანგეთისგან. ანუ აი საფრანგეთი რა კრიტერიუმით შეირჩა, ეგეც საინტერესოა, იმიტომ რომ საფრანგეთში ძირითადად დიდი ბიუროკრატიის გამო ჩივიან და ალბათ სერვისების კარგად მიწოდება არ არის მათი ესეთი კარგი ძლიერი წერტილი ასე. სხვათა შორის ძალიან სწორ ადგილას სწორი კითხვაა, იმიტომ რომ პარტნიორობაში 75 სახელმწიფო და ყველა მათგან სხვადასხვა დასაწყისი აქვს, ასე რომ ვთქვათ, ყველა სხვადასხვა პრობლემა აქვს და სხვადასხვა პრიორიტეტი რაც განავითარებს. საფრანგეთი ერთ-ერთი ქვეყანაა, რომელთანაც ჩვენ გავაფორმეთ, ესე ვთქვათ, მემორანდუმი 2015 წელს საქართველოში. საქართველო იყო პირველი ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში, რომელმაც ძალიან დიდ ღონისძიებას უმასპინძლა ღია მმართველობის პარტნიორობის და მაშინ მაღალმა წარმომადგენლობამ საფრანგეთიდან იუსტიციის მინისტრთან გააფორმა ხელშეკრულება, რომლის მემორანდუმი, რომლის ერთ-ერთი პუნქტი სწორედ სერვისების განვითარების ნაწილში დახმარებას გულისხმობს. ანუ ამ შემთხვევაში საინტერესო არის ეს კოლაბორაცია, იმიტომ რომ ჩვენ გასწავლობთ მე არ მინდოდა ესე ხმამაღლა მეთქვა, მაგრამ გამოდის რომ ეს ნაწილი ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ აი ზუსტად იუსტიციის სახლების მიმართულებით არის პრაქტიკა, რომელიც სწორედ ამ გამჭვირვალობის ნაწილს სასწავლოდ იყენებს. ამავე დროს, რაც შეეხება საჯარო ინფორმაციის გაცემის თემას, რომელიც ასევე ამ გამჭვირვალობის ნაწილი და რომელიც განსაკუთრებული პუნქტი არის. მიუხედავად იმისა, რომ პროგრესი ამ წლების განმავლობაში საქართველოს საკმაოდ დიდი ჰქონდა და ეს აღინიშნა კიდეც გამოკითხვებით და იმ არასამთავრობო ორგანიზაციების კვლევებით, რომლებიც საჯარო ინფორმაციის გამოთხოვაზე საპასუხო რეაქციებთან დაკავშირებით ითვლიდნენ სათითაოდ ყველა განცხადებაზე. მაინც იყო პრობლემები, რომელიც ძალიან ბევრ შემთხვევაში სასამართლომდეც კი მივიდათ. აი ამ საკითხზე თუ იყო მსჯელობა თქვენი მიმართულებით, რა არის მთავარი პრობლემა? შორის სანამ აქ თემას გავაგზავნებ, ჩემთვის და შოთართვის ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა. ფლანგვის დეტექტორის ნაწილზე საჯარო ინფორმაციის მიღება, მაგალითისთვის შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ პროკურატურისგან ერთ-ერთ წერილზე 2015 წლის შემდეგ კვლავ ველოდები პასუხს და იმედია, როდესაც როცა 10 დღეა გაცემის ვადა, ასე რომ თქვათ ასე კარგადაც არ პროგრესი ცხადია არის, თუმცა პრობლემები რჩება და ჩემი გამოცდილებიდან რაც კონკრეტულ უწყებებთან მიმართებაში განსაკუთრებით იყლის ხოლმე ეს პრობლემა თავს ბოდიში ჩემი ჩაჭრისთვის და არა, რას ვწანებთ, ინფორმაციის თავისუფლება და ეს მიმართულება ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა ნამდვილად არის ღია მმართველობის პარტნიორობის ერთ-ერთი პრიორიტეტიც და ბუნებრივია, რომ საქართველოს პრიორიტეტიც, რომელიც აგერ უკვე თავმჯდომარე ქვეყანა უნდა იყოს. სხვათა შორის იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით ჯერ კიდევ 2013 წელს დაიწყო ღია მმართველობის რეფორმა. მაშინ სხვათა შორის ღია მმართველობის პარტნიორობის ჯილდოსაც კი ვფლობთ 7 წარმატებულ ქვეყანას შორის ვიყავით. მაშინ სამოქალაქო საზოგადოებამ დაგვასახელა როგორც მთავრობისა და სამოქალაქო საზოგადოების თანამშრომლობის საუკეთესო მაგალითი, რომელმაც განახორციელა რეფორმა და ეს რეფორმა იყო ინფორმაციის პროაქტიულად გამოქვეყნების რეფორმა, როგორც იცით, მთავრობის დადგენილებით საჯარო უწყებები პროაქტიულად ანუ მოთხოვნამდე აქვეყნებენ საჯარო ინფორმაციას. ბუნებრივია, რომ ეს აქ არ გაჩერებულა. მეორე სამოქმედო გეგმიდან ჩვენ უკვე დავიწყეთ ინფორმაციის თავისუფლების რეფორმა, რომელიც ამ ეტაპზეც მიმდინარე პროცესია და რომელშიც ძალიან აქტიურად არიან ჩართული როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დონორები ქვეყნის მასშტაბით. რა არის ის სისტემა მაშინ, რომელიც საუკეთესო მაჩვენებლამდე კიდევ უფრო დაგვაახლოვდა 100%-ს ალბათ არ გულისხმობ იმ შემთხვევებში, როდესაც საჯარო ინფორმაცია საჯარო არის და არ რჩება ის რეალურად დახურული ინფორმაცია და ამ თუნდაც არ მიდის სასამართლომდე და სასამართლოს გარეშე არის შესაძლებელი ამ ინფორმაციის მიღება. რა ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი, მით უმეტეს როგორც თავმჯდომარე ქვეყანას უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოგვიწევს, რომ რიგ საკითხებთან დაკავშირებით
კონდეს თქვათ რამე ბერკეტი, რომელიც ამ ყველაფერს მოაწესრიგებს და მოაგვარებს. როგორც მოგახსენეთ, პროაქტიული საჯარო ინფორმაციის პროაქტიულად გამოქვეყნების ვალდებულების ჩამოყალიბებიდან ეს ყველა რეფორმა უკავშირდება საკანონმდებლო ცვლილებებს. საჭიროა რომ შევიმუშაოთ ახალი ცვლილებები. დღევანდელი კანონით საჯარო ინფორმაციის ის ნაწილი, რომელიც საჯარო ინფორმაციის ტიპს განეკუთვნება, გამოთხოვიდან 10 დღეში უნდა იყოს გაცემული თუ განსაკუთრებულ 10 დღეში არა თუ 10 დღეში და თუ განსაკუთრებულ თქვათ დამუშავებას საჭიროებს, შესაბამისად გონივრულ ვადებში ხდება ამ ყველაფრის. კანონი ამაზე არსებობს. დიახ. კანონი ამაზე არსებობს და დღეს მაგალითად ანტიკორუფციულ სამოქმედო გეგმაში ჩადებულია პუნქტი, რომლის მიხედვითაც ჩვენი გეგმაა, რომ თითოეული საჯარო უწყება, თითოეული ამაზე პასუხისმგებელი პირი კიდევ ერთხელ დატრენინგდეს, კიდევ ერთხელ გაიარონ მათ ის სასწავლო მოდულები, ასე ვთქვათ, რომელიც მიგვიყვანს ზუსტად იქამდე, რომ კანონი იმ სახით, როგორიც დღეს გვაქვს, იმპლემენტირებული იქნას იმ სახით, როგორც გვაქვს და შემდგომ ვისაუბროთ რაღაც შემდგომ ეტაპებზე, დამატებებზე და სხვა ცვლილებებზე. საინტერესო არის ერთის მხრივ თავმჯდომარეობა თავისთავად გულისხმობს ქვეყანამ რა პროგრესის გაიარა ამ გზაზე, თუმცა საინტერესოა მეორე ასპექტიც რეგიონში რა ვითარებაა და შეგვიძლია ვთქვათ თუ არა რომ ჩვენს მიკრոონ შედარებით დიდ რეგიონში ეს ჩვენი ნიშა არის, ასე ვთქვათ და ვართ თუ არა ლიდერი განსაკუთრებით კავკასიის, ამიერკავკასიას თუ შევხედავთ და ასევე აღმოსავლეთ ევროპას. შეგვიძლია ჩვენი პოზიციები შევაფასოთ ამ ნაწილში. სხვა შორის ამ ნაწილში შემიძლია რამდენიმე ბოლო დროის ინდექსის მაჩვენებელი მოვიყვანოთ, რომელიც უფრო დამაჯერებელი იქნება ალბათ მაყურებლისთვის. მაგალითად 2015 წლის ღია მმართველობის ინდექსის მიხედვით, რომელიც მსოფლიო მარცხსაჯულების პროექტის ინდექსია და რომელიც საკმაოდ სანდო წყაროა ჩვენთვის, აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში საქართველოს პირველი ადგილი ჰქონდა ამ ღია მმართველობის ინდექსში. იგივე შედეგი ჰქონდა კორუფციის ნაწილში, კანონის უზენაესობის ნაწილში, რომელიც კიდევ უფრო ახალი 2016 წლის ინდექსია და აქაც, როგორც თქვენ ბრძანეთ, რეგიონში აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში გვაქვს პირველი ადგილი საქართველოს და გამოკითხულ ქვეყნებს შორის, რომელიც ერთ შემთხვევაში 133-ია, მეორე შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი, საკმაოდ მაღალ რეიტინგულ ქვეყნებში შევდივართ. მე მინდა ვისაუბრო პრიორიტეტებზე, რომელიც საქართველოს აქვს როგორც თავმჯდომარე ქვეყანას და იმ მიმართულებებზე, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, როგორც ჩვენი ძლიერი მხარე და ასევე ის დრისი განვითარებაც გვინდა. როგორც აღნიშნეთ, 1 ოქტომბრიდან ოფიციალურად ვიწყებთ პრემიერ-მინისტრი გადაიბარებს საფრანგეთის პრეზიდენტის საფრანგეთის პრეზიდენტი დიახ გენერალური ასამბლეის რამდენიმე საათში გაიხსნება ეს ღონისძიება. მაკრონი გადააბარებს თავმჯდომარეობას პრემიერ კვირიკაშვილს და ეს იქნება ერთწლიანი პერიოდი. ამ დროის განმავლობაში ჩვენ 4 პრიორიტეტული მიზანი გამოვყავით. ეს სამოქალაქო საზოგადოებასთან ძალიან აქტიური თანამშრომლობით შემუშავდა ეს მიმართულებები. ერთ-ერთი არის მაგალითად მოქალაქეთა ჩართულობის გაუმჯობესება, გადაწყვეტილების პროცესში, მიღების პროცესში მათი უფრო მეტად ჩართვა. მეორე პრიორიტეტული მიმართულება გვაქვს გამჭვირვალობის უზრუნველყოფა და კორუფციასთან ბრძოლა, ეს მიმართულება. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი ასევე იქნება საჯარო სერვისების მიწოდება და ინოვაციების დანერგვა საჯარო სერვისებში და ასევე როგორც თავმჯდომარე ქვეყანა ვიღებთ ვალდებულებას, რომ თავად პარტნიორობა როგორც ორგანიზაცია კიდევ უფრო გავაძლიეროთ. საინტერესო იქნება, რაც შეეხება იმ მონაგარს, რომელიც ამ ორგანიზაციაში გაწევრიანების შემდეგ საქართველოს აქვს ის მიმართულება, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში იქნა დაძლეული. აი ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლია დღეს ვთქვათ, რომ უკვე და შესრულებულია და დასრულებულია. რეზიუმირება იმ პროექტების, რომელიც 2011 წელს დაიწყო და აი დღეს რაღაც დადებითად და წარმატებულად დავამთავრეთ და დავიარეთ ეტაპი, რა იყო ეს მოკლედ რომ შევაფასოთ. მაშინ მოგიყვებით ღია მმართველობის ფორუმის შესახებ, რომელიც მე ვიცი რომ სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც თქვენს გადაცემას უყურებს და ამას ჩემგან მოისმენს, აუცილებლად ამეთანხმება, იმიტომ რომ ეს ჩვენ მათთან ერთად გავაკეთეთ. როდესაც დავიწყეთ ღია მმართველობის პარტნიორობაზე მუშაობა, სხვათა შორის სამოქალაქო საზოგადოების რეკომენდაციით, ჩვენ ვქმენით ღია მმართველობა საქართველოს ფორუმი, რომელიც არის მუდმივ მოქმედი მექანიზმი, სადაც ერთმაგიდის ირგვლივ გვყავს სახელმწიფო უწყებები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები საქართველოში, როგორც არის USAID, UNDP და სხვები. ფორუმის მიზანია, რომ ღია მმართველობა საქართველოს სამოქმედო გეგმა, ანუ ქვეყნის ღია მმართველობის დღის წესრიგი, მოდით ესე ვთქვათ, შემუშავდეს მთავრობის და სამოქალაქო
სამოქალაქო საზოგადოების აქტიური თანამშრომლობით. პრინციპში ბოლო ორი სამოქმედო გეგმა ზუსტად ესე შემუშავდა. ფორუმი იყო ის ორგანო, ესე ვთქვათ, რომელმაც მანამ დაამტკიცა სამოქმედო გეგმა, ვიდრე ის მთავრობის სხდომას უფრო დეტალური განხილვისთვის წარედგინებოდა. ფორუმი იყო ასევე ის ერთობა, რომელმაც საქართველოს მასშტაბით ჩაატარა საჯარო კონსულტაციები და პრინციპში პირველად შეიქმნა პრეცედენტი, როდესაც მთავრობის და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ერთად მიდიოდნენ შეხვედრაზე, ერთად საუბრობდნენ დღის წესრიგის და სამოქმედო გეგმის შესახებ, რომელიც ჯერ კიდევ იყო სამუშაო ვერსია. ძალიან შეთანხმებულად მე ვყოფილვარ საჯარო კონსულტაციებზე, ჩემს კოლეგებთან ერთად სამოქალაქო საზოგადოებიდან და ეს ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გამოცდილება იყო, ნამდვილად პროდუქტიული იყო. პრინციპში მე შემიძლია ვთქვა, როგორც ამ კონსულტაციების მონაწილემ, რომ ნდობა მოქალაქის, როდესაც მთავრობის წარმომადგენელი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთან ერთად მიდის, სრულიად სხვაა პრინციპში. მე ვისურვებდი, რომ პრაქტიკაშიც გამქრალიყო ის უკვე შესრულებისას მაგალითები, როდესაც ინფორმაციის გამოთხოვას დაკავშირებით რაღაც პრობლემები ხდება და სამოქალაქო საზოგადოება ისეთივე თანამშრომლობით აგრძელებს მომავალში უკვე ურთიერთობას სახელმწიფო სტრუქტურებთან, როგორზეც თქვენ კონსულტაციებზე და დოკუმენტი შექმნისას სამოქალაქო საზოგადოება ამ ეტაპზეც არის ინფორმაციის გამოთხოვის და ინფორმაციის თავისუფლების ნაწილის რეფორმის ძალიან აქტიური მონაწილე, რომელიც აი ამ წუთებშიც მიმდინარეობს ეს პროცესი ასე რომ. აქვე პატარა სამარცხვინო დაფა მინდა წამოუჭირმა ჩვენს უკან IDFI-ის ბოლო კვლევის მიხედვით 2013 წლის მერე 2016 წელს, ანუ 3 წელიწადში ერთხელ ატარებენ ამ კვლევას საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე და იუსტიციის სამინისტრომ 95%-ით გააუარესა მაჩვენებელი და არც ერთ იმაზე მოთხოვნაზე პასუხი არ გასცა. 0% შეადგინა რა, თითქმის 300 უწყება დატესტეს და აი იუსტიციის სამინისტროს შემავალი 12 უწყება აღმოჩნდა ჩატალოზე წასული. ამიტომ ეს უნდა გამოსწორდეს ალბათ და კარგია თუ ამ სამინისტროს მესვეურები გვიყურებენ. არ დადიოდი შენ შატალოზე, გიყვარდა? ნუ არ ვიცი, ერთი წლით არა. ну იყო რამდენიმე მაგალითი, რომელთან დაკავშირებითაც მართლა კარგი იქნებოდა, რომ არ გამხდარიყო საჭირო მათ შორის სასამართლოსთვის მიმართა, როგორც ვახსენე, საიას და იგივე ამავე სამინისტროს დავებს გულისხმობ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ის სამუშაო პროცესი, რომელიც ამ ეტაპზე მიმდინარეობს და მით უმეტეს თავმჯდომარის სტატუსით საქართველოსგან იქნება კიდევ უფრო ბევრი სიახლის და საინტერესო ამბების გარანტორი და მიზეზით და მიზანით. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ასეთ საინტერესო ამბები გვაწოდეთ. და პარალელურად შეგახსენებთ, რომ ნიუ-იორკში პრემიერ-მინისტრის ვიზიტისას მოხდება სწორედ გადაცემა უფლებამოსილების. ჩვენ კი ქეთი ცანაბას მასპინძლობდით OGP-ის ეროვნულ კოორდინატორს საქართველოში. მადლობა მას კიდევ ერთხელ საქმიანი დილაში სტუმრობისათვის. ჩვენ ახლა კიდევ მცირედ უნდა შევისწავლოთ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ორჯერ გადადებული პრეზენტაციის თარიღი განახლებულ შერატონ მეტეხი პალაცის შესაძლოა მალე დადგეს. სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება სავარაუდოდ გვიან შემოდგომაზე მოხდება. ეკონომიკის მინისტრის ჩინეთში ვიზიტის მთავარი გზავნილები გიორგი გახარიას აქცენტები და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრების ხედვები ქართულ პოტენციალთან დაკავშირებით. ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75% წილი ჩინურ კონგლომერატს გადაეცა. გეგმების შესახებ რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებში. მინისტრმა ჩინეთში საქართველოს საინვესტიციო გარემო და პოტენციალი წარედგინა. გიორგი გახარიამ ჩინელ ინვესტორებთან საუბრისას საქართველოს სტრატეგიულ მდებარეობაზე გააკეთა აქცენტი და აღნიშნა, რომ ეს ფაქტი ქვეყანას საშუალებას აძლევს გახდეს აბრეშუმის გზის ინიციატივის ძირითადი პლატფორმა და ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. მინისტრმა ისაუბრა იმ სავაჭრო შეთანხმებებზეც, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოს მთავრობამ ევროკავშირთან, EFTA-ს ქვეყნებთან, ჩინეთთან და თურქეთთან გააფორმა. გახარიას განცხადებით უახლოეს მომავალში თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ხელმოწერაზე მოლაპარაკებები დაიწყება ჰონკონგთან და ინდოეთთან.
არსებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებით კი თავისუფალი დაშვება მსოფლიოს ბაზრის 1/3-ზე აქვს საქართველოს, ამბობს გახარია და მისი შეფასებით ევროპის, აზიისა და ახლო აღმოსავლეთის გზაჯვარედინზე სტრატეგიულად განლაგებულ საქართველოს პოტენციალი გააჩნია გახდეს სარტყელის და გზის ინიციატივის საკვანძო პლატფორმა და დამაკავშირებელი ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. ქალაქ სიამენში ეკონომიკის მინისტრმა გუშინვე უმსხვილესი საერთაშორისო საინვესტიციო და სავაჭრო გამოფენა გახსნა, რომელზეც მისივე თქმით საქართველოს მოწვეული საპატიო ქვეყნის სტატუსით არის წარმოდგენილი და განსაკუთრებული საგამოფენო სივრცეც გამოეყო. გამოფენაში 120 ქართული კომპანია მონაწილეობს. გახარიას შეფასებით ჩინეთთან ვაჭრობის დინამიკა იზრდება და ჩინეთი გადმოდის უკვე პირველ ადგილზე საქართველოსთვის ექსპორტის ნაწილში. საპარტნიორო ფონდი და ჩინეთის უმსხვილესი ექსპორტისა და კრედიტების სადაზღვეო კორპორაცია სინოსური საინვესტიციო პროექტების ერთობლივი დაფინანსების მექანიზმს შეემუშავებენ. თანამშრომლობის საკითხები ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილის და კორპორაცია სინოსურის დელეგაციის შეხვედრაზე იყო განხილული. ამავე შეხვედრაზე მხარეები შეთანხმდნენ, რომ ფონდი და სინოსურის ქართულ და ჩინურ პროექტებს კოორდინაციას და მხარდაჭერას ერთობლივად გაუწევენ. 21 სექტემბერს კი მხარეები უკვე გააფორმებენ მემორანდუმს, რომელიც სხვადასხვა საინვესტიციო პროექტების ერთობლივი დაფინანსების მექანიზმების შემუშავებას, ინფორმაციის და გამოცდილების ურთიერთგაზიარებას ითვალისწინებს ისეთ ეკონომიკურ სფეროებში, როგორიც არის მაგალითად სამთო გადამუშავება, სოფლის მეურნეობა, მშენებლობა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი და ვაჭრობა. მემორანდუმი პეკინში უნდა გაფორმდეს. ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75%-ის წილი ჩინურ კონგლომერატს გადაეცა. ჩინეთში მყოფმა ეკონომიკის მინისტრმა წილის გადაცემის შეთანხმებას ხელი მოაწერა. ეს შეთანხმება თავის მხრივ ითვალისწინებს კომპანია CFC-ის მიერ თიზის მართვას. ფოთის ინდუსტრიული ზონის 75%-ის გასხვისებას, რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნის, თიზის 15% კი არაბული რაკიას ხელშია, 10%-ს სახელმწიფო ხელმძღვანელობს. ამ შეთანხმებით ქვეყნის დერეფანში დამატებითი ტვირთის მოზიდვას ელოდება საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელიც. ფინანსთა მინისტრ დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებით, მთავრობის მიერ 9 თვეში გეგმით გათვალისწინებული ხარჯების გაწევას ლარის კურსზე წნეხი არ ექნება. საქმე იმაშია, რომ 2017 წლის 9 თვეში მთავრობის გადასახადების გეგმა 8,5 მილიარდ ლარს შეადგენს და სახელმწიფო ბიუჯეტის მონაცემების თანახმად 14 სექტემბრის ჩათვლით ათვისებულია 7 მილიარდ 522 მილიონი ლარი, ანუ დარჩენილ ორ კვირაში დასახარჯია თითქმის 1 მილიარდი ლარი. საქმის კურსმა ფინანსთა მინისტრს ამავე დროს კითხვა აპირებს თუ არა მთავრობა ამ თანხის თვის ბოლომდე დახარჯვას და ხომ არ ექნება ამ ხარჯებს ლარის კურსზე წნეხი, რაზეც დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნა, რომ ძალიან დიდი თანხა უნდა შემოვიდეს ბიუჯეტში და წნეხი ლარის კურსზე არ იქნება. დანიურმა ფონდმა დანიდან საქართველოში აგრარულ სფეროში ახალგაზრდების წასახალისებლად $5 მილიონ გრანტი გამოყო. პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდა მეწარმეებისათვის 15,000-დან $100,000-მდე მცირე და საშუალო მოცულობის გრანტები გამოიყოფა. როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ამბობს, ამ ეტაპზე ქართული მხარე დონორ ორგანიზაციასთან დაფინანსების კრიტერიუმებს ათანხმებს. კერესელიძის თქმით, პროცესი თვის ბოლომდე გაგრძელდება, რომლის შემდეგაც უკვე პროექტის განხორციელება უნდა დაიწყოს. ეს გახლავთ საგრანტო პროგრამა ახალგაზრდა ფერმერებისთვის და შესაბამისად გარკვეული ასაკობრივი ზღვარი არის დაწესებული, თუ ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროგრამაში. დღეს მიმდინარეობს მოლაპარაკებები დონორთან საბოლოოდ იმ კრიტერიუმების შესატარებლად, გარდა ასაკისა იქ სხვა კრიტერიუმებიც არის, თუ რა სფეროებს დაფარავს. ჩვენ ველოდებით სულ მალე დავასრულებთ დონორთან კონსულტაციებს და სავარაუდოდ უკვე ამ შემოდგომაზე თვის ბოლოსთვის ჩვენ სექტემბრის ბოლოსთვის გვექნება უკვე კონკრეტული პირობები, რომელსაც გავაცნობთ საზოგადოებას და დაიწყება უკვე პროექტის განხორციელება.
ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ განხორციელებული საქმიანობის შედეგად არადეკლარირებულ მეწარმე სუბიექტებს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ 69,931,610 ლარი დაერიცხათ. ამის შესახებ ინფორმაცია თავად საგამოძიებო სამსახურის უფროსმა ლევან გამყრელიძემ ჟურნალისტებს კახეთში გამართულ მედია სემინარზე მიაწოდა და მისი ინფორმაციით 2017 წლის იანვრიდან სექტემბრის მდგომარეობით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ გამოვლენილი ღონისძიებების შედეგად ჯამში ამოღებულია 15,114 გრამი ოქრო, რომლის საბაზო ღირებულებას დაახლოებით $1,000,000 ლარს აჭარბებს. გარდა ამისა, ამავე პერიოდში ამოღებულია 170,000 კოლოფზე მეტი უაქციზო სიგარეტი, რომლის ღირებულებაც დაახლოებით $900,000 ლარია. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციითვე ამავე პერიოდში, რომელიც საანგარიშო პერიოდში მოხდა, ბიუჯეტში მობილიზებულმა თანხებმა შეადგინა 11,851,408 ლარი. 2017 წლის განმავლობაში საქართველოში 35,741 ძირი ხე მოიჭრა უკანონოდ, გარემოზე მიყენებულმა ზიანმა კი 2,5 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. სატყეო სააგენტოს ინფორმაციით 2017 წლის 1 იანვრიდან აგვისტოს ჩათვლით 2474 სამართალდარღვევის ფაქტია გამოვლენილი და ინფორმაცია სამართალდამცავ ორგანოებს ამასთან დაკავშირებით უკვე გადაეგზავნათ. უკანონო ტყით სარგებლობის ფაქტები გამოვლენილი ასევე გარემოზაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერაც. ამ წლის 1 იანვრიდან 14 სექტემბრამდე უკანონო ტყით სარგებლობის 1103 ფაქტი, ხე-ტყის ტრანსპორტირების წესების დარღვევის კი 844 ფაქტი გამოვლინდა. საქართველოში ქვევრში ღვინის დაყენება 8,000 წლის წინ დაიწყეს. 7 ქვეყნის წამყვანმა სპეციალისტებმა კი 3 წლიანი კვლევის შედეგად ეს დაადასტურეს და თქვეს, რომ საქართველო ღვინის სამშობლოა. ღვინის ეროვნული სააგენტოს პროექტი, რომელსაც პენსილვანიის უნივერსიტეტის მუზეუმის პროფესორი ხელმძღვანელობდა, ამ ეტაპზე დასრულებულია. სამეცნიერო ჯგუფის 3 წლიანი კვლევის შედეგებს უკვე 11 ოქტომბერს ბორდოს ღვინის ცივილიზაციის ცენტრში ქართული ღვინის გამოფენის ფარგლებში წარადგეს. ამ პრეზენტაციამდე თითქმის ერთთვიანი გამოფენაა, რომელიც ქართული მრავალხმიანი სიმღერის ფონზე ქვევრის გახსნით დაიწყო. ბორდოში მასპინძლის სტატუსით წარდგენილი საქართველო და ქართველი მეღვინეები უცხოელი კოლეგების წინაშე პრემიერ-მინისტრის ვიზიტის ფონზე და რა თქმა უნდა სალვა მეცხვარიშვილის მეთვალყურეობის ქვეშ ედგა. 7 საათიანი ფრენის შემდეგ ჩვენი თვითმფრინავი ბორდოში ეშვება. საფრანგეთში საქართველოსადმი მიძღვნილი ღონისძიების გასაშუქებლად ჩამოვედით. დანიშნულების ადგილი ღვინის მსოფლიო ცივილიზაციის ცენტრი, ბორდოს ღვინის ქალაქია. მუზეუმში მისულებს კი განსაკუთრებული სიურპრიზი გვხვდება. ეს არც თელავია და არც გურჯაანი, არც საქართველოს რომელიმე სხვა რეგიონი ქართული ქვევრი, არც მეტი არც ნაკლები საფრანგეთის ღვინის დედაქალაქში ბორდოში დაიდგა. დღეიდან ქვევრი და საქართველო მსოფლიო ღვინის ყველაზე დიდ მუზეუმში და შესაბამისად ღვინის ისტორიაში სამუდამოდ რჩება. საფრანგეთის ღვინის დედაქალაქად წოდებული ბორდო ღვინის სამშობლოს საქართველოს მასპინძლობს. მუზეუმის შესასვლელში ქვევრის ექსპოზიციის დადგმა იუნესკოს მიერ ქვევრის ღვინის დაყენების ტექნოლოგიის მსოფლიო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარებას ეძღვნება. ღვინის მსოფლიო ცივილიზაციის ცენტრში ქვევრის საზეიმოდ მრავალჟამიერით იხსნება. ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ადგილზეა. ადგილზე არიან ქალაქის მერი ალენ ჟუპე და ქართველი და უცხოელი მეღვინეები. ჩვენმა პატარა ერმა თავის მცირე მიწაზე წარმატებით მოახერხა 500-ზე მეტი ვაზის ჯიშის მოშენება და კულტივაცია. სწორედ ამ სფეროში გამოვიჩინეთ ჩვენ ყველაზე დიდი გამჭრიახობა და მივახციეთ ყველაზე დიდ წარმატებას. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით, რომლებმაც 1000 წლეულების წინ შექმნეს მეღვინეობის ნოუ-ჰაუ სახელწოდებით ქვევრი. ეს თიხის ჭურჭელი თითქმის ყველა ქართულ ოჯახში ჰქონდათ. მეც ასეთ ოჯახთა რიცხვს მივეკუთვნები. მოხარული ვარ გიმასპინძლოთ ღვინის ქალაქში, გამოფენაზე საქართველო ღვინის აკვანი. მინდა ვთქვა, რომ ღვინის კულტურასთან ერთად ჩვენ გვაერთიანებს საერთო ღირებულებები. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო ის პროგრესი, რომელსაც საქართველომ დემოკრატიის კუთხით მიაღწია. სწორედ ამიტომ მინდა მოგესალმოთ და შევსვა საფრთხილო. წიგნები, რუკები, სასმისები, სასმელის დაყენების ტექნოლოგიები, მოკლედ ყველაფერი ღვინის შესახებ. 14,000 კვადრატულ მეტრზე განთავსებულ ბორდოს მუზეუმში დამთვალიერებლებს ღვინის მსოფლიო ისტორიის გაცნობა შეუძლიათ. ისტორია კი საქართველოში იწყება. უკვე თვენახევარია საქართველო როგორც ღვინის სამშობლო, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღვინის გამოფენის საპატიო მასპინძელია. საქართველოს გაცნობა აქ რუკით იწყება, კოლხური თეთრით გრძელდება და ფიროსმანით სრულდება.
საქართველოსადმი მიძღვნილ სივრცეში შესვლისთანავე გალობის ხმა ისმის. ეროვნულმა მუზეუმმა საფრანგეთში დაახლოებით 125 არქეოლოგიური და ეთნოგრაფიული ნიმუში წარმოადგინა, რომლებიც ქართული ღვინის კულტურას წარმოაჩენენ. გამოფენა ქართული მეღვინეობის უწყვეტ 8000 წლიან ისტორიას ასახავს. ღვინის მოყვარულები დიდი ინტერესით ეცნობიან მათთვის მეტნაკლებად ცნობილ ქვეყანას. მუზეუმს კი საქართველოზე შეყვარებულები ტოვებენ. ქართული ღვინო ნორვეგიაში, ოსლოში გავსინჯე და ძალიან მომეწონა. მისი შეძენა ჩემს ადგილობრივ მაღაზიაში მოვახერხე, თუმცა ნორვეგიაში ძალიან ცოტაა ისეთი ღვინის მაღაზია, სადაც ქართული ღვინის შეძენაა შესაძლებელი. დავათვალიერე გამოფენა და ბევრი საინტერესო რამ აღმოვაჩინეთ ჩემთვის. შევიტყვე, რომ თქვენი ქვეყანა ღვინის ყველაზე ძველი მწარმოებელია. ვფიქრობ, ქვევრის მეშვეობით ღვინის დაყენების ტრადიცია განსაკუთრებით საინტერესოა. Essential facts about Georgian culture and history. ღვინო აქაც გავსინჯე და საქართველოშიც თან რამდენჯერმე, რადგან ვფიქრობ, ქართველები ღვინოს სულს სვამენ. შესანიშნავი წითელი ღვინო გაქვთ. საქართველოში ყოფნისას ვესტუმრეთ მესტიას, უფლისციხეს, კახეთს, დაუვიწყარი შთაბეჭდილებები იყო. ბორდოში მხოლოდ და მხოლოდ ამ გამოფენის გამო გავჩერდით მე და ჩემი მეუღლე. მოყვარულების გარდა გამოფენას ქართველი და უცხოელი მეღვინეები ესწრებიან. კერძო სექტორის წარმომადგენლები გამოფენის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ ეს ქართული ღვინის პოპულარიზაციას განსაკუთრებულად შეუწყობს ხელს. ეს გამოფენა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს არის აღიარება, რამდენადაც პირველად ხდება, როდესაც ბორდოს ღვინის მუზეუმი გრძელვადიან გამოფენას მასპინძლობს. საქართველო კი პირველი მასპინძელი ქვეყანაა. შატო მუხრანისთვის დიდი პატივია იყოს ამ ყველაფრის ნაწილი. აქ იყრის თავს მთელი მსოფლიოდან ბაიერები, იყრიან თავს სომელიე, იყრის თავს ასევე ზოგადად ღვინის ჟურნალისტები და ღვინის ექსპერტები. და ეს ადგილი მოგცემს ჩვენს საშუალებას, რომ უფრო მეტად გავაცნოთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ქართული ღვინო ეს მხოლოდ პროდუქტი არ არის, ეს არის კულტურა, ისტორია. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის დაფასება. ღვინო მასწავლებელია, ქართული ღვინო კი ყველაზე გამოცდილი მათ შორის. სამწუხაროდ თანამედროვე ეპოქაში დაგვავიწყდა, რომ უნდა ვისწავლოთ მასწავლებლებისგან, ამიტომ ჩვენ მხოლოდ წიგნებიდან ვსწავლობთ. ვფიქრობ, უნდა დაუბრუნდეთ ძველ ტრადიციას და ვეცადოთ გავიგოთ, რაზე საუბრობს ღვინო, მით უმეტეს ქართული. ბორდოში, რომელიც ყოველწლიურად 6 მილიონზე მეტ ტურისტს მასპინძლობს, ქართული ღვინის გამოფენა ივლისის ბოლოს დაიწყო და 5 ნოემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ღონისძიებას მხოლოდ პირველი კვირის განმავლობაში 4000-მდე დამთვალიერებელი სტუმრობდა. გამოფენას ჩვენს იმ იმედით ვტოვებთ, რომ საქართველოს ცნობადობა უფრო მეტად გაიზრდება და ქართული ღვინის საყოველთაო აღიარება გაყიდული ბოთლების რაოდენობაშიც აისახება. ეს იყო სალომე ცხარიშვილი ბორდოდან. ჩვენ აქ თბილისიდან ნორვეგიის ელექტროენერგიაზე ვისაუბრებთ და იმ განახლებად ენერგიაზე, რომელიც სწორედ მათი მეთოდით საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა. 98%-ს განახლებადი ენერგიიდან იღებს ეს ქვეყანა. თავად ამ დროს ნორვეგია ნავთობის და გაზის მნიშვნელოვანი ექსპორტიორი გახლავთ, მაგრამ თითქმის სრული მოცულობა მისი ენერგიისა სწორედ განახლებადი წყაროებიდან მოდის. ჰიდროენერგია ნორვეგიის ენერგოსისტემის ხერხემალია, როგორც ამბობენ და ნორვეგია ჰიდროენერგიას უკვე მე-19 საუკუნიდან იყენებს. ნორვეგია ამავე ენერგიის მთავარი წყარო გახლავთ ევროპაში და ლიდერია. ქარის და თერმული ენერგია მათთვის ძალიან მზარდია და როგორც თავად აღნიშნავენ, შეთანხმდნენ, რომ სათბურის აირების შემცირება 40%-ით მოხდებოდა და ამ მეთოდს მიყვებიან კიდეც. ქვეყანაში იმედოვნებენ, რომ ამით საბოლოოდ გახდება ნახშირბადისგან ნეიტრალური ერი იქნებიან. რამდენად მოახერხებენ საბოლოოდ ამას არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან აქტიურად არიან ამ ყველაფრით დაკავებულები და 98% არ არის პატარა მაჩვენებელი. ჩვენ 80 ვართ, ასე რომ არც შორს არიან ჩვენ. თუმცა ხა დაწესებულა ასეთი რესურსებით არ იქნებიან როგორც ჩვენ შემთხვევაში. ჩვენ არა წყლის რესურსებიც ბევრი აქვს, ნავთობის რესურსებიც ბევრი აქვს და ნავთობის იმპორტს ახდენდნენ კიდე ენერგეტიკული მოთხოვნილების დაკმაყოფილების, ანუ ნაგავს წვავენ. ეგ ეკოლოგიური თვალსაზრისით ერთი მხრივ ცუდია. ამას თავისი კრიტიკოსები ყავს, იმიტომ რომ ნაგვის ნავწვი მაინც მავნეა, მაგრამ გამორჩეული იმით არის შვედეთთან ერთად, რომ სამაგიეროდ ეს ნარჩენები საერთოდ აღარ აქვს. ანუ 99% გადამუშავდება და რაც ვერ გადამუშავდება, იმით ენერგია მიიღება რა. ანუ თუ სწორად მახსოვს
280 შინა მეურნეობა მარტო ნარჩენები 280,000 შინა მეურნეობა ანუ საქართველოს ქუთაისი მაგალითად რომ არა ქუთაისზე დიდი ქუთაისში 280,000 ადამიანია ხო ქუთაისზე ორჯერ დიდი ქალაქი რო ავიღოთ ან სამჯერ დიდი ქალაქი და მთლიანად ნარჩენებით ანუ მარაგდებოდეს არა ელექტროენერგიის მოთხოვნილებას ნარჩენებით იკმაყოფილებდეს საქართველოში ახლა 80% ჩვენი ენერგიის არის განახლებადი ანუ ჩვენს მწვანე ქვეყნად ვიხლებით ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ ჰიდროენერგია ითვლება განახლებად წყაროდ მაგრამ ცუდი ის არის რომ ჩვენი ენერგეტიკული ჰიდროენერგეტიკული პოტენციალის მარტო მეხუთედს ვითვისებთ ნუ აქაც გარემოსთან დაკავშირებული ამბებია იმიტომ რომ დიდი ჰესები მოგეხსენებათ ბოლო დროს რა საჯარო დისკუსიების საგანი იყო რომ იმას ცირავენ და ამას ცირავენ მაგრამ ნუ ოპტიმალური ვარიანტი აქ ალბათ პატარა დიდი ენერგეტიკაში წახვედი ხო ამ პატარა ჰესებია კალაძე რომ მერად მოდის ის ადგილი ხო თავისუფლდება არა დაკავებულიო და მინისტრი ყავს ასე რომ მინისტრობისთვის თლად ამ სტუდიიდან ვერ იბრძოლობ მაგრამ სხვათა შორის ენერგეტიკა იყო ის მიმართულება რომელზეც EBRD-ის ხელმძღვანელის გასული კვირის განმავლობაში ვიზიტისას მან პრემიერთა შეხვედრის მიერ თავი აქცენტი გააკეთა რომ წყლის რესურსი გარდა იმისა რომ წყლის მოხმარება ადამიანს ამ ჩვეულებრივ დასწავლად წყლად ძალიან მნიშვნელოვანია ენერგეტიკული მიმართულებითაც განსაკუთრებული პოტენციალი აქვს საქართველოს და მინიშნება იყო სწორედ ამაზე რომ დრო არის ეს რესურსი გამოიყენოთ და ამ ნაწილში იყოთ აქტიურები ბოსტონში ჩვენი წარმომადგენელი იქნება ის ამ თემაზე ამახვილებს და ყურადღებას რომ იქ ინვესტორებს პირველ რიგში ენერგეტიკულ რესურსებზე დაესაუბრებოდა და იქნებ ინვესტიციები სწორედ ამ მიმართულებით ყოფილიყო შესაბამისად ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი აქცევს ყურადღებას და ძირითადი ასე ვთქვათ თვალთახედვის არეში ეს არის საინვესტიციო მაგრამ აქ მეორე მომენტია ახლა ანუ ეს ინვესტიციები შემცირებულია და 2015 წელს მგონი რომ დაპირდნენ რომ ელექტროენერგია 4 თეთრით შემცირდებოდა 4 თეთრით შეამცირეს და ეს იმის ხარჯზე რომ ინვესტორებს ვისაც ინვესტირების ვალდებულება ჰქონდათ იმათ გაუქმდა დაახლოებით 200 მილიონის ინვესტიციაზე იყო საუბარი მე ელექტროენერგიის ფასმა მაინც მოიმატა და ისე გამოვიდა რომ არაფერში გაუცვალეთ 200 მილიონი რა ეს არის მის მენეჯმენტის ენერგეტიკულ სფეროში მის მენეჯმენტის და პოპულიზმის ძალიან კაფიო მაგალითი და კარგი იქნება თუ ამ მიმართულებით ჩემ საკუთარ შეცდომებზე ალბათ სწავლობენ ერებიც და მომავალი მერებიც და გაიქნათ სამომავლოდ მგონია რომ მომავალ მერს იმის გადაწყვეტის შესაძლებლობა პოტენციური მომავალი მერები უკვე მეორე თვალოთ ო ნახოთ თუნდაც ეხა დრო არის რომ გავიგოთ როგორ გადაწყვიტა საავტო ბაზარმა ის ვალუტების მდგომარეობა დღეისთვის რომელიც შენს ყურადღების ცენტრში მოექცა გუშინ სავაჭრო დღის ბოლოს დოლარი გაძვირდა ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ ამერიკის ხაზინის შემოსავალი გაიზარდა ინვესტორები მოელია რომ ცენტრალური ბანკი მასობრივ 4.5 ტრილიონიანი ობლიგაციების პორტფელს პირს მოხსნის 500 გაუხსნის პირს ამასთანავე ბაზრის მოთამაშეები ფიქრობენ რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი დაადასტურებს რეფინანსირების განაკვეთის წელსვე გაზრდის გეგმას მას შემდეგ რაც დასრულდება ორდღიანი შეხვედრა რომელიც სამომავლო მონეტარულ პოლიტიკას განსაზღვრავს შეხვედრა სწორედ დღეს იწყება ოღონდ ამერიკის დროით ანუ ცოტა მოგვიანებით ინვესტორები ცდილობენ გამოიცნონ რამდენად იმოქმედებს ინფლაციის შენელებული ტემპი ცენტრალური ბანკის გრძელვადიან ხედვაზე საპროცენტო განაკვეთების შესახებ ყოველ შემთხვევაში ისინი უფრო დიდ რისკს სტატუს-კვოს შენარჩუნებაში ხედავენ და ამიტომ გულშემატკივრობენ პროცენტის აწევას რეფინანსირების პროცენტის აწევას დოლარის გაძვირება გირვანქა სტერლინგის ზრდაში აფერხა მას შემდეგ რაც ამ უკანასკნელმა 15 თვის უმაღლეს წერტილს მიაღწია აღსანიშნავია რომ ინგლისის ეროვნული ბანკის მმართველიც ამბობს რომ საპროცენტო განაკვეთის გაზრდა ბრიტანეთში მომდევნო რამდენიმე თვეში მოხდება დადასტურებულია თუმცა ამას არ უმოქმედია კურსის აწევაზე გირვანქა სტერლინგის ფასი დღეს ოდნავ ჩამოუვარდება დოლარსა და 34 ცენტს ევროს
ევროს ფასი კი დოლარსა და 19.9 ცენტს ქვეშა. იაპონური იენიც იაფდება $1 111.9 იენერს. ალბათ გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ 108-ს ქვევით იყო და საინტერესო ამბებია კრიპტოვალუტებში. ჩინეთის აკრძალვა ბიტკოინმა დაძლია და ისევ ზრდის გზაზეა. შეგახსენებთ, ბიტკოინის ფასი $3,000 ქვემოთაც წავიდა ამ აკრძალვის შემდეგ, რომელიც გასული კვირის დასაწყისში დაატყდა თავს ბაზარს, მაგრამ დღეს უდიდესი მთავარი კრიპტოვალუტის ფასი $4,000 აჭარბებს. ჩინეთის წილი ბიტკოინის გაცვლებში დაახლოებით 12% იყო. ინვესტორებმა ჭკვიანურად გამოიყენეს ჩინეთის მთავრობის საქციელი, დაელოდნენ სანამ ბიტკოინი გაიაფთებოდა, შემდეგ კი იაფად შეიძინეს კრიპტოვალუტა და მოთხოვნამ ბიტკოინის ფასი კვლავ გაზარდა მოთხოვნის ზრდამ. ახლა იაპონია ბიტკოინის ყველაზე დიდი ბაზარია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაცვლის ბაზრის ნახევარზე მეტი სწორედ ამ ქვეყანას უჭირავს. აღსანიშნავია ისიც, რომ მიუხედავად JP Morgan Chase-ის დირექტორის ქოთქოთისა ბიტკოინის შესახებ, მისი კომპანია აგრძელებს კლიენტების მომსახურებას ამ მიმართულებით და ბიტკოინის გარდა გაიზარდა სხვა კრიპტოვალუტების, უპირველეს ყოვლისა ბიტკოინის ქვედანაყოფის ბიტკოინ ქეშის ფასი, რომელიც $460 აცდა და ასევე ეთერიუმის ფასიც, რომელიც გუშინ თითქმის 13%-ით გაძვირდა და ახლა ერთი ეთერიუმის ფასი $290 აღწევს უკვე. სხვადასხვა იმის ფონზე, რომ ინდოეთში კრიპტოვალუტის პოპულარობა დღითიდღე იზრდება, სწორედ ამიტომ ინდოეთის ხელისუფლებამ ბიტკოინის მსგავსი საკუთარი კრიპტოვალუტის გამოშვების შესაძლებლობას განიხილავს. ბიზნეს სტანდარტის ინფორმაციით, ადგილობრივი კრიპტოვალუტები ინდოეთის სარეზერვო ბანკის პასუხისმგებლობაში მოექცევა. გარდა ამისა, ხელისუფლებამ ზოგიერთი კანონი უნდა შეცვალოს, მათ შორის ვალუტის შესახებ კანონიც. მე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ინდოეთის ხელისუფლებას ბიტკოინის და სხვა კრიპტოვალუტის ლეგალიზებას სურს, ჯერ კიდევ CNBC ინდიამ მიმდინარე წლის აპრილში გაავრცელა და ამ პერიოდში ინდოეთის მთავრობამ სპეციალური კომიტეტიც ჩამოაყალიბა, რომლის ფუნქციაც იყო სწორედ ვირტუალური ვალუტის შესწავლა, ხოლო კომიტეტის საქმიანობას უკვე თავად ფინანსთა სამინისტრო დაარეგულირებდა მომავალში და ამაზე ჩვენ რამდენჯერმე ინფორმაციაც ჰქონდა, როცა მათ შეკრიბეს კონკრეტული საზოგადოება იმისათვის, რომ საკანონმდებლო რეგულაციებზე დაეწყოთ უკვე საუბარი. ახალ კრიპტოვალუტას შესაძლოა სიმდიდრისა და კეთილდღეობის ინდური ქალღმერთის საპატივცემულოდ ლაქშმი დაერქვას. CoinMarketCap-ის მონაცემებით დღესდღეობით მსოფლიოში 800-ზე მეტი კრიპტოვალუტა და აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანი კერძო კომპანიების მიერ არის გამოშვებული. მგონი უნდა გვიყოს კრიპტოვალუტები და მსოფლიოს შემდეგ საქართველოსთან მთავარი ეკონომიკური პარამეტრები, რომელიც ერთი საინტერესო ფაქტი, სანამ საქართველოსზე გადავალთ, პირველი ჩინელები იყვნენ, ვინც, ორი მიმართულება იყო ჩინეთში, ქაღალდფული ხო პირველებმა მაგათმა მოიგონეს და ერთი ნაწილი, ვინც ამ მართველი დინასტიის მომხრე იყო, ამბობდა, რომ სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ფული და მეორე ნაწილი კონფუციანელები ამბობდნენ, რომ რატო კერძო ფული შეიძლება არსებობდეს და სწორედ კრიპტოვალუტები არის ჩინური ოცნების განხორციელება, პრეისტორიული ჩინური ოცნების განხორციელება. გადაწყვიტა, რომ კლანჭები გამოერჩინა. ხო, სამაგიეროდ იაპონიამ პირველმა დართო ოფიციალურ საგადამხდელო საშუალებად აქცია იაპონია და იაპონიაში ყველაზე ფართოდ გამოიყენება და იაპონიაში არაფერი ემუქრება, ნამდვილად არაფერი ემუქრება და გადაცვლის ბაზრის, გადამცვლელი პუნქტების ნახევარი რო შენ ქვეყანაში იყოს. დაახლოებით ეგეთი დიდი ბაზარია, მეტყვით ზარდის ტენდენციის განმავლობაში და ძალიან ბევრი არიან და ჩინეთი იყო 12% და ინდოეთის პოტენციალი მართლა ძალიან დიდია მიმართულებით, როგორც ყველა სხვა მიმართულებით და ბოლო პერიოდში აქტიურები არიან და საქართველოს. მე კვლავ გავაგზავნებ ეკონომიკური პარამეტრების შესახებ საუბარს, რომელიც გალთენ ტაკარდის განახლებულ ბიულეტენში მოხდა და ამას ევა ბოჭორიშვილისგან მოვისმენთ, ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკის ეკონომისტი, რომელიც ჩვენი სტუმარი იქნება. მოგესალმებით გალბატონო და პრინციპში გიორგის გარშე დავხვით, მაგრამ იმედია ჯერ არ მასპინძლობას გაგიწევთ. გუშინდელ ბიულეტენთან დაკავშირებით დავიწყოთ ინფორმაციის შეჯერება და ბოლოს უკვე საქსტატის განახლებული ინფორმაციამდე მივალთ GDP-მდე, რომელიც თქვენთან ალბათ უკვე მომდევნო დღეებში მოხდება ბიულეტენში, თუმცა რა სიახლეები გვაქვს გალთენ ტაკარდის ბიულეტენიდან?
მოგესალმებით, წინა კვირის ეკონომიკურ სტატისტიკას მიმოვიხილავთ ამ ბიულეტენში, და აქ განხილულია საგარეო ვაჭრობა და ფულადი გზავნილების დინამიკა, ტენდენციები, რაც იყო წლის დასაწყისში, ეს დადებითი ტენდენციები გრძელდება და ყოველთვიურად ჩვენ გვაქვს ზრდა ამ მიმართულებით. აგვისტოს მონაცემები გამოქვეყნდა წინა კვირაში და ესე იგი ექსპორტი კვლავ მაღალი ტემპებით იზრდება, დაახლოებით 28%-ით დაგვაქვს აგვისტოში და ჯამურად 2017 წლის 8 თვეში ექსპორტის და არის დაახლოებით 29%. იმპორტის ზრდის ტემპში შენელება გვაქვს აპრილიდან, ეხლაც აგვისტოში 1.2%-ით გაიზარდა და სავაჭრო დეფიციტი გაუმჯობესებულია დაახლოებით 8% აგვისტოში და 8 თვეში ჯამურად რო შევხედოთ, იმის გამო რომ იმპორტი შედარებით დაბალი ტემპით გაიზარდა და ექსპორტი მზარდი იყო, დაახლოებით 1%-ით არის შემცირებული, სავაჭრო დეფიციტი არ გვაქვს გაუარესებული, რაც კარგი არის, დღეს გამოქვეყნდება დეტალური სტატისტიკა, თუ რომელი ქვეყნების ხარჯზე იზრდება ექსპორტი. ჩინეთის ხარჯზე, ხო, პირველას ყოვლისა თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შემდეგ ამ მიმართულებით ინვესტორებიც მეტად არიან დაინტერესებული, რომ საქართველოში ბიზნესი აკეთონ, რომ ჩინეთზე მეტი წვდომა იყოს. და თქვენ ფიქრობთ, რომ ჩინეთი უკვე დაიკავებს მოწინავე ადგილს? ჩინეთი ამ შემთხვევაში თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მე რა ინფორმაცია აქვს მაქვს, ეს ამოქმედება 2018 წლის დასაწყისში. ჯერ არ მოქმედებს, თუმცა ამ ეტაპზე მაინც არის ჩინეთის მიმართულებით კი ექსპორტის ზრდა. რასაც უყურებთ ამ პერიოდში, რუსეთის ბაზრის მიმართულებით არის ექსპორტი მნიშვნელოვნად გაზრდილი და მათ შორის თურქეთსაც დიდი წილი აქვს ექსპორტის ზრდაში. და ეხლა თქვენ რაც ვთქვით ჩინეთის მიმართულებას, რა თქმა უნდა, ველოდებით, რომ ამ მიმართულებით ექსპორტი მნიშვნელოვნად გაიზრდება. სხვა შორის აი წეგან საუბრობდით ზუსტად იმპორტ-ექსპორტის ბალანსზე და ბევრი ხედავს საფრთხეს ჩინეთთან თავისუფალ ვაჭრობაში, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ეს პირიქით გააუარესებს ბალანსს, იმიტომ რომ ჩინეთი უფრო მეტი პროდუქტის ექსპორტირებას მოახდენს საქართველოში, ვიდრე საქართველოს შეძლებს, რომ გაიტანოს და ეს დააწვება იმპორტ-ექსპორტის ბალანსს. რამდენად ვალიდურია ეს აზრი თქვენთვის? ამ შემთხვევაში ჩვენი სადაც ამ სატარიფო ბარიერები ძალიან დაბალ დონეზე გვაქვს 0.5 და 12% და სადაც გათავისუფლებული გვაქვს იმპორტი მთელი რიგი ქვეყნებიდან. ამიტომ ხა უფრო მეტად დრამატული ცვლილება მოსალოდნელი არა. ჩემი აზრით ექსპორტი უფრო მეტად გაიზრდება ჩინეთის მიმართულებით ამ გადმოსახედიდან, ვიდრე თქვათ იმპორტის და შეიძლება მოველოდეთ. ეს ის საკითხი, სადაც ჩვენ უფრო ვიღებთ ბენეფიტებს, ვიდრე მეორე ეს არგუმენტი მე ხშირად მესმის ხოლმე და სანამ ქვეყნებზე გადავდა, სანამ დღეს გამოქვეყნდება ჩვენ ბიზნესი ახლებში ქონდა და გუშინ გახდა ცნობილი, რომ ბრიტანეთმა დანიშნა სავაჭრო წარმომადგენელი საქართველოსა და სომხეთში. რა წილი უკავია ბრიტანეთის ისეთი, რომ საქართველო გახდა მათთვის საინტერესო იმავე განცხადებაში, რომელიც საერთოდ Facebook-ის გვერდზე იყო, აღნიშნული იყო, რომ ვინც საინტერესოა, სწორედ იქ ინიშნებიან წარმომადგენლები. ჩვენთვის რა შეცვლის ეს და რამდენად იქნება განსაკუთრებული თქვა საგარეო ვაჭრობის მიმართულებით, ახლა ბრიტანეთი ათეულშიც კი არ მახსოვს, არ აქვს დიდი წილი, თუმცა ახლა ინვესტიციებს რო გადავხედოთ, ბრიტანეთი არის ერთ-ერთი საქართველოსთვის ინვესტორი ქვეყანა, ჩვენი ბანკები დალისტული არიან ლონდონის საფონდო ბირჟაზე და ამ კუთხით ბრიტანეთი საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ინვესტორი ქვეყანაა. ხასა ფულად გზავნილებშიც შედარებით მოკრძალებული წილი აქვს, მაგრამ ის თავად ის ფაქტი, რა თქმა უნდა, დადებითად უნდა შეფასდეს, რომ სავაჭრო წარმომადგენელი დაინიშნა და შეიძლება ეს, რადგანაც ესეთი დაბალი ბაზა გვაქვს ექსპორტში და ვაჭრობაში, შეიძლება ამან მნიშვნელოვანი გარღვევა მოახდინოს და გაიზარდოს. გაიზარდოს ინვესტიციის პირველ ყოვლისა ალბათ ინვესტიციების ციფრას. ბიულეტენში ეკონომიკის მიმოხილვა იყო, ეკონომიკური ზრდის მიმართულებით რა ხდება? ეკონომიკური ზრდის მიმართულებით, ესე იგი ჩვენ გუშინ გამოქვეყნდა საქსტატის მონაცემები და უფრო პოზიტიური ტენდენციები გამოვლინდა. წინასწარი შეფასებით ჩვენ ვიცოდით, რომ 4% იყო მეორე კვარტალში ზრდა, თუმცა ეს წინასწარი შეფასება გაიზარდა 4.7%-მდე. რასაც უყურებთ მეორე კვარტალში ძირითადი წარმმართველი იყო მშენებლობა, ისევე როგორც პირველ კვარტალში და ყველაზე სწრაფად ზარდი დარგები იყვნენ შემდეგ კომუნიკაციები, თუ სწორად მახსოვს, ოპერაციები უძრავი ქონებით,
და საფინანსო სექტორი. და კიდე სხვადასხვა დარგებენ. ან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოვლის მომცველი იყო ზრდა, მხოლოდ ორი სექტორი იყო. შემცირებული სოფლის მეურნეობა და ტრანსპორტი. რა პროგნოზია? ჩვენ წრილში პროგნოზი განვაახლეთ აგვისტოში 4.7%-ს ვარაუდობდით. ამ ეტაპზე ესე იგი 7-თვის ზრდა რო გავითვალისწინოთ ივლისით, რომელიც გამოქვეყნდა არის 4.7%. და ვფიქრობთ, რომ ხა რადგანაც საგარეო მოთხოვნა კვლავ მაღალი რჩება და ხედავთ, რომ ტენდენციები გაუმჯობესებული რჩება, ანუ ექსპორტის ფულად იგზავნილების, ტურიზმის მიმართულებით და ეს რეგიონის ქვეყნებსაც ხო უყურებს ჩვენ საქართველოს პარტნიორ ქვეყნებს და იქაც მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ზის ტემპი. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს პოზიტიური ტენდენციები წლის ბოლომდე შენარჩუნდება და თუ ესე გაგრძელდა, შეიძლება კიდე მოვახდინოთ ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროგნოზის კორექტირება. ამ ეტაპზე 4.7%-ზე ვინარჩუნებთ. საკრედიტო რეიტინგის ზრდა რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? ან ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი საფეხურით დავწინაურდით, ანუ პირველად მუდისმა სუვერენული საკრედიტო რეიტინგი საქართველოს მიენიჭა 2010 წელს და იმის მერე გვაქვს BA3 რეიტინგი. ანუ პირველად მოხდა დაწინაურება, თუმცა სხვა რეიტინგ კომპანიები Fitch-ი და S&P, ანუ ჯერ კიდევ ისე ძველ ნიშნულზე ინარჩუნებენ, არ გაუნუახლებიათ. და ის შეფასება, რაც მუდისმა დადო, რომ ეს ერთი საფეხურით დაგამოწვეულია საქართველოს ეკონომიკის მდგრადობით იმ შოკების მიმართ, რომელიც 2014 წლიდან დაიწყო და ეს აჩვენებს ეკონომიკის მდგრადობას და აგრეთვე ინსტიტუციების სიძლიერეს, ამ ძალიან მნიშვნელოვანი შეფასებაა. ქვეყნის გარდა კერძო სექტორისათვის აი რისი მომცემი არის ასეთ რეიტინგში ქვეყნის წინ წაწევა, ანუ ცალკეულ შემთხვევებში რას ანუ ზოგადად ქვეყნისთვისაც და კერძო სექტორისთვისაც რეიტინგში დაწინება რას ნიშნავს? ეხლა ჩვენ რო სკალას შევხედოთ ამ რეიტინგ კომპანიების ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული junk bond-ში, ხო? ერთი საფეხური დაგვჭირდა, რომ გადავიდეთ საინვესტიციო საფეხურში, რაც ნიშნავს, ეს საფეხურების მატება ნიშნავს, რომ ინვესტორები უფრო მეტად ენდობიან შენ ქვეყანას, სანდოობა იზრდება და უფრო იაფად შეგვიძლია ჩვენ მოვითვისდოთ რესურსით. ეხლა თქვენ თავადაც იცით, რომ მთლიანად ამ ჩვენი ეკონომიკური ზრდა დამოკიდებულია საგარეო დანაზოგებზე, რადგან ჩვენთან ანუ ძალიან მცირე შემოსავლები გვაქვს და რაც უფრო, რა თქმა უნდა, რაც უფრო იაფად მოვიზიდავთ რესურსს, მით მოგებაში იქნება ზოგადად როგორც სახელმწიფო, ისე კერძო სექტორი და ჯამურად ეკონომიკა და მოსახლეობა. ამიტომ ამას ძალიან დადებითი შეფასება შეგვიძლია მიცეთ. დაკავშირებით მინდა ვკითხო, რომ ზრდა იყო 15%-ზე მეტი. ფულად იგზავნილების ნაწილში. ეს რაზე იყო, რით იყო გამპირობებული? ზედმეტად უკავშირდებოდა სეზონურობას თუ რაღაცა სხვა ტენდენციის გამოყენებით? ანუ ფულად იგზავნილების ზრდა, ხა რასაც უყურეთ საბერძნეთი მანამდე იყო. შაშან 2016 წლის ივნისიდან დაწყებული ყოველ თვე იზრდება. ანუ ხა აგვისტოში ქონა დაახლოებით 122 მილიონი დოლარი შემოვიდა და ეს ესე იგი ტენდენცია ერთ წელზე მეტია უკვე მნიშვნელოვნად იზრდება და თითქმის ყველა ქვეყნიდან, ანუ განსაკუთრებით რუბლის გამყარებას შეგვიძლია დაუკავშიროთ, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ანუ სხვა ქვეყნებიდან გამოვყოფდი, მაგალითად მიუხედავად ნეგატიური მოლოდინებისა, თურქეთიდან იზრდება დაახლოებით 20-30-40% ყოველთვიურად ფულად იგზავნილები ისრაელიდან. ანუ აქაც მნიშვნელოვანი მატება გვაქვს და თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად ამ ზრდისა, აი დაახლოებით სანამ ეს შოკი დაიწყებოდა, ყოველთვიურად იყო 130 მილიონი დოლარი. ძველ ნიშნულს ვერ უახლოვდება. ანუ 8 თვეში ხარ რო შევხედოთ 19%-იანი ზრდა გვაქვს, დაახლოებით 900 მილიონი დოლარი შემოვიდა და ჩვენ ვარაუდობთ, რომ შეიძლება 17-19%-ით გაიზარდოს წლის განმავლობაში და 1.4 მილიონი დოლარი შემოვიდეს, რაც ნიშნავს, რომ რაღაც იმ ნიშნულს დაუახლოვდება. ყოველ შემთხვევაში, ეხლა რასაც უყურებთ, თან ეხლა ევრო მყარდება, რაც ნიშნავს, რომ ევროპიდან გამოგზავნილი დოლარი გამოსახულებაში მნიშვნელოვნად უნდა გაიზარდოს. პოზიტიური ის არის, რომ მიუხედავად ზრდისა რუსეთიდან ფულად იგზავნილები არის დაახლოებით 30%-ის ფარგლებში, ანუ ჩვენ ვიცით 2008 წლამდე საერთოდ 70% იყო მთელი გზავნილების, მე 50, მე 40-მდე შემცირდა და ახლა 30%-ის ფარგლებში მერყეობს. ანუ ჩვენ მნიშვნელოვნად ვართ დამოკიდებული ამ ფულად გზავნილებზე და ეხლა ერთი მხრივ კი უარყოფითი არის ეგეთ მოსახლეობას უწევს საზღვარგარეთ წასვლა და მუშაობა. მეორედ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და აქ ვინც ცხოვრობს იმ მოსახლეობის დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ, დაახლოებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნიშნულს შეიძლება მიუახლოვდეთ ამ მიმართულებით. იმედია ვერ, იმიტომ რომ ეს ინვესტიციების ნიშნული გაიზრდება შედარებით. ხო, იმედია. GDP-სთან მიმართებაში რომ შევხედოთ, ანუ ეკონომიკასთან მიმართებაში დაახლოებით 8%-ია ჯამურად ფულად იგზავნილები და სხვა ქვეყნებთან შედარებით ბევრ კარგ
სიტუაციაში ვართ, მაგალითად სომხეთში არის 20-25%, ტაჯიკეთის ეკონომიკის ნახევარია, საერთოდ ეს ფულად ეგზამენები. ამიტომ ამ კუთხით მაინც დიასპორა და ჩვენი ამხელა დიასპორა არ გვაქვს სხვა ქვეყნებში. GDP-მდე მივედით როგორც დავაანონსე და აღმოჩნდა რომ პირველი ორი კვარტალი ზრდის ტემპის შენელება ფიქსირდება მიუხედავად რომ და არის. მესამე კვარტალში ასეულდება გალდენ ტაგარტი თუ შეგვიძლია წინასწარი პროგნოზი. მესამე კვარტალში თველოდებით ამ ეტაპზე რასაც უყურებთ, ანუ მნიშვნელოვნად კარგად მიდის ტურისტული სეზონი. ახლა ხო ხედავთ აგვისტოს ციფრები ფულად გზავნილებში ვაჭრობაში ანუ პოზიტიური დაიდო და ამ ეტაპზე ვანგარიშოთ ან 5%-ის ფარგლებში, ანუ ჯამურად 5%-ის ფარგლებში ვანგარიშებთ, ანუ 5%-ზე ახლოს. თან ახლა რომ შევხედოთ ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტს, რომელიც ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ხო, ეკონომიკური ზრდის, რაც დაანონსებულია ინფრასტრუქტურული პროექტები პირველ ნახევარში, წლის პირველ ნახევარში, ანუ ხარჯვა არ იყო მნიშვნელოვანი და ანუ წლის მეორე ნახევარში ახლა რასაც უყურებთ ინფრასტრუქტურული პროექტები დასრულების ეტაპზეა და ფიქრობთ, რომ ანუ მნიშვნელოვნად ეს გაზრდის ეკონომიკას და დადებითად იმოქმედებს, ვთქვათ, ამ ზრდის ტემპზე. რაც მაგალითად ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეობა აქ რაღაცა ეტაპი ქონდა შეჩერების და შემდეგ უნდა დაიწყოს წლის ბოლოსთვის კიდევ დამატებით შესაბამისი. კი, ხარჯვა წლის მეორე ნახევარში უფრო მეტია ხოლმე ხარჯვა და ინფრასტრუქტურული პროექტები. ან შეიძლება ხარჯვა კი მიმდინარეობს, მაგრამ არის რაღაც დროითი ფაქტორი, რომ ფულის ან ბიუჯეტში რასაც ვეცახეთ ჩვენ ათვისებას, ფულის გადარიცხვა ხდება სამუშაოს შესრულების შემდეგ და შეიძლება ეს უკვე შესრულებულია და შესაბამისად ამ სამუშაოს ფულის ჩარიცხვის მერე აისახება საკუთადის მონაცემებში და ვფიქრობთ, რომ აქ კარგი სურათი გვექნება. იმედია. თუმცა ეს ყველაფერი არ ზემოქმედებს პოზიტიურად კურსზე. ტურისტების წასვლამ განაპირობა ეს იმ ფაქტმა, რომ შეიძლება ეროვნულმა ბანკმა ბევრი დოლარი შეისყიდა თავის დროზე, როცა მყარდებოდა, თუ რას უკავშირებთ ამ ბოლო დროს ჩვენ ეკონომიკის ფუნდამენტურ ფაქტორებს ამ ეტაპზე რა ინფორმაციას ვთქვათ, არ უკავშირებთ, არის გაუგზავნებას ვარაუდის დონეზე ჩვენ ანუ ხედავთ, რომ ბოლო 3 წელი ანუ აღარ საკუთად გამოხატული სეზონურობა, ზაფხულში მყარდება, ანუ მეოთხე კვარტალში უფასურდება, ეს იციან ბაზრის მონაწილეებმა და ვისაც უნდა დოლარის მარაგების შექმნა ახდენენ კონვერტაციას, ანუ ეკონომიკა, ანუ 24 აგვისტოს მერე მოხდა, ანუ 3%-იანი გაუფასურება ლარის, ანუ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი დეპოზიტების დოლარიზაციაში გამოჩნდება ეს, როცა გამოქვეყნდება აგვისტოში ამდენად არა, რამდენადაც სექტემბერში. ამიტომ ეს უკავშირდება უარყოფით მოლოდინებს, რაც არასწორია, იმიტომ რომ ხა ჩვენ რეგიონის ვალუტებსაც რო შევხედოთ, აი რასაც ძალიან მოწონდათ ლირასთან დაკავშირება ლარის კურსის, რაც ჩვენი გათვლებით და ჩვენი ანალიზით არასწორია, ხა ლირა მყარდება, რუბლი მყარდება და ლარის გაუფასურება ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის უარყოფითი მოლოდინების შედეგი. ანუ რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავი. დიდი მადლობა, მე ვარ ბოჭორიშვილი, გალდენ ტაგარტის ეკონომისტი და საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა კიდევ ერთხელ მას საინტერესო მიმოხილვისთვის. ჩვენ მოკლე სარეკლამო პაუზა გვაქვს, თუმცა იქამდე ამით გრძელვადიანი პროგნოზი და გავიგოთ როგორი დღეობა გველოდება წინ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ეკონომიკა ფული და თუნდაც კრიპტოვალუტა ნამდვილად საჭირო არის, თუმცა ახლა ის დრო არის, რომ ცოტა უქმეებისთვისაც მივიღოთ საჭირო ინფორმაციები. რესტორანი თავადური მომხმარებელს ახალ სეზონზე სთავაზობს სიახლეს და გართობის მოყვარულებისათვის კარაოკე ბარი გაიხსნა. მუშტაიდი. რით იქნება განსხვავებული ეს კარაოკე ბარი, შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. რესტორანი თავადური თავისი ერთგული სტუმრებისთვის ახალ სეზონს კარაოკე ბარის სახელად მუშტაიდის გახსნით იწყებს. გახსნის ცერემონიალზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყო მრავალი ცნობილი სახე. ამასთან პირველივე დღეს მისულ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ მოესმინათ ქართველი მომღერლის გიგი ადამაშვილის რეპერტუარი. როგორც მომღერალი ამბობს, კარაოკე ბართან თანამშრომლობა შესაძლოა მომავალშიც გაგრძელდეს. მე რესტორან თავადურის საკმაოდ ხშირი სტუმარი ვარ და უფრო მეტად კარაოკე მუშტაიდის და სწორედ მე მგონი დღეს ის დღეა, როცა ჩვენი თანამშრომლობა დაიწყო. რეალურად მე ვიყავ როგორც სტუმარი ყოველთვის და დღეს მე ვარ ამ კარაოკე მუშტაიდის გახსნის special guest-ი. ჩვენი თანამშრომლობა არ არის მუდმივი და სტაბილური. მე ვარ ერთჯერა და ჯერჯერობით სპეციალური სტუმარი ამ საღამოსი, თუმცა არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა შეიძლება საკმაოდ ხშირად ვიყო კარაოკე მუშტაიდის და ასევე რესტორან თავადურის მომღერალი სპეციალური სტუმარი. გიგი ადამაშვილთან ერთად ღონისძიებას ასევე ესწრებოდა მომღერალი გიორგი ჩიქოვანი. მისი თქმით, სამომავლოდ მუშტაიდთან უფრო აქტიურ რეჟიმში ითანამშრომლებს. უფრო მეტიც მუშტაიდში მისულ სტუმრებს საშუალება ექნებათ მომღერლის ახალი კლიპის პრეზენტაციასაც დაესწრონ. დღევანდელი საღამო ძალიან კარგია, ახალი სეზონი იხსნება, მომწონს აქ სიტუაცია. ხშირად დავდივარ ხოლმე. და დღესთან გიგი ვღერებ, ჩემი მეგობარია. და შესაძლოა ვიღერებ ერთ სიმღერას. მომავალში თანამშრომლობასაც ვაპირებ, ჩემი სიმღერის და კლიპის პრეზენტაცია იქნება მალე და შესაბამისად ვაპირებ რომ არ გავაკეთო, იმიტომ რომ შესაბამისად მე მგონი ყველა პირობა არსებობს აქ. რაც შეეხება კარაოკე ბარ მუშტაიდის მთავარ კონცეფციას, ის მთლიანად განსხვავებული იქნება უკვე არსებული კარაოკე ბარებისგან. როგორც ბარის წარმომადგენლობა ჩვენ და საუბრისას აღნიშნავს, მთავარი განმასხვავებელი ფაქტორი თვეში ერთხელ ცნობილი მომღერლის მოწვევაა. მათივე თქმით, ფასები შაშანდელთან შედარებით შემცირებულია და მაქსიმალურად არის მორგებული მომხმარებელზე. დღეს არის ჩვენი სეზონი, მეორე სეზონის გახსნა და გადავწყვეტეთ ცოტა შევიცვალოთ მუშაობის სტილი. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა კარაოკე მეტნაკლებად ერთმანეთს გავს, ანუ ხალხი უბრალოდ მიდის მღერის კარაოკეს და იქ მორჩა. ჩვენ გვინდა რომ იყოს განსხვავებული. ანუ ყოველ პარასკევს, ან ყოველ შაბათს გვინდა გავაკეთოთ განსხვავებული ღონისძიებები. რაც შეეხება დანარჩენი სამი კვირა ამ თვეში იქნება თემატური ივენთები და შემდეგი თვიდან ისევ თვეში ერთხელ გვეყოლება ერთი ცნობილი მომღერალი, რომელიც იქნება სპეციალური სტუმარი. ფასები შარშანდელთან შედარებით შევამცირეთ, გამომდინარე დღევანდელი ეკონომიური მდგომარეობისა, ამიტომაც ვრუნავ ჩვენს მომხმარებელზე და მუშაობთ ყოველ დღე შაბათ-კვირის ჩათვლით საღამოს 6-დან ბოლოს სტუმრის წასვლამდე. კარაოკე ბარმა ფუნქციონირება უკვე დაიწყო. ამასთან დაინტერესებულ პირებს მომსახურების მიღება რესტორან თავადურის მეოთხე სართულზე შეუძლიათ. ბარი ერთჯერზე დაახლოებით 80-დან 100-მდე სტუმარს მასპინძლობს. მენეჯმენტი განმარტავს, რომ ისინი განვითარებას განაგრძობენ და მომხმარებლებს კიდევ არაერთ სიახლეს შესთავაზებენ. ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ მუშტაიდი ადგილზევე მისულ სტუმრებს მრავალ საჩუქარსა და სურპრიზს პირდება. ჯოხაძე მარტზე ბევრი დაგვიტოვა სალაპარაკო, თუმცა დარძნებული რომ კიდევ ბევრ საინტერესოს გაიგეთ. თამუნა მუსერიძეს კარაოკე მუშტაიდის ივენთ მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანი დილაში და ასე დილიდან ვიწყობთ კარაოკეთი. სიმღერას ვერ შეპირდებით, მე ყოველდღე დღეში თამუნას არ ვიცი. დამდილიდან იმღერა სიმღერას უკვე იქ მოსულ სტუმრებს მოვასმენინებ აქ ეთერში არ გვინდა. ოფიციალურ გახსნამდე როგორც ჩვენი საუბრისას გავიგეთ, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა ტესტ რეჟიმში კარაოკეს მუშაობა და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრნაირი მიმართულებით იყო შესწავლილი კარაოკეს მუშაობა. რა იქნება ის განსაკუთრებულობა, რითიც ამიტომ ჩემნაირი უნიჭო მომღერლები თქვენთან შეიძლება მოვიდნენ და გაერთონ. ეს რა არის უნიჭო მომღერლებისთვის მთავარია ორი ჭიქა, ალკოჰოლური სასმელი და შემდეგ უკვე პრობლემა აღარ არის. მთავარი ფაქტორი
რეპერტუარი ჩვენი არის ის, რომ არის ძალიან გემოვნებით აწყობილი, არა მარტო მუსიკალური მხარე, არამედ თითოეული დეტალი, რაც არის გაკეთებული ჩვენმა ხელმძღვანელობამ, ასე ვთქვათ, ფინანსური მხარე და დიზაინერული მხარე არ დაიშურა და მაქსიმალურად ბევრი ჩადო იმაში, რომ პირველ რიგში თვალი ჭამს და თვალი სვამს, როგორც ამბობენ და ამიტომაც ყოფილიყო ყველაფერი ძალიან კარგად და გემოვნებით გაკეთებული. მუშაობდით 6 თვე, თავიდან პირველი 6 თვე იმისთვის, რომ გაგვეგო შემდგომ როგორ უნდა გვემუშავა სწორად და მიგოწოდებინა მომხმარებლისთვის ზუსტად ისე ჩვენი თავი, როგორც აი წინა პარასკევს მოხდა და ვფიქრობ, რომ გაამართლა ამ ტესტ რეჟიმში მუშაობამ, გამომდინარე იქიდან, რომ გავიგეთ ის თუ რა უნდა მომხმარებელს. ანუ მთავარი არის და რას უნდა ელოდოს თქვენგან მომხმარებელი? ჩვენგან უნდა ელოდოს პირველ რიგში გემოვნებით გაკეთებულ კარაოკეს. ყველაზე დიდი პრობლემა რაც სხვა კარაოკებში არის ის, რომ არის მიკროფონების არარსებობა, რაოდენ გასაკვირიც უნდა იყოს. აი ხო სასაცილო ხო აი კარაოკე ბარს რომ ხსნი, ნუ მიკროფონების არარსებობა. გარდა ამის არის სიმღერების პრობლემები, იმიტომ რომ როგორც წესი ქართველი მომღერლები რატომღაც ხშირ შემთხვევაში მინუსებს ასე ვთქვათ, ანუ ფონოგრამებს არ აძლევენ და შესაბამისად პრობლემური საკითხი არის ესეც და ფინანსური კუთხეც ცოტა პრობლემასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ საერთოდ ძვირია ხოლმე სხვა კარაოკე ბარები. ჩვენთან ეს ყველაფერი მოგვარებულია, ანუ ფასებიც არის მისაღები, თან წინა სეზონთან შედარებით, როგორც უკვე აღნიშნე, ფასები საკმაოდ აწეული გვაქვს, იმიტომ რომ რამდენიმე მომხმარებელმა გამოთქვა პრეტენზია შარშან და ამიტომაც რომ არ იყოს. და შესაძლებელი კორპორატიული ივენთების გაკეთება, თუ დარბაზის სივრცე რაც დავინახე საკმაოდ დიდია და შესაძლოა გაუჭირდეთ, თქვათ, ერთ კონკრეტულ შემთხვევაში მთლიანი დარბაზის დაკავება ან შევსება. რამდენად შესაძლებელი მსგავსი შეთავაზების გაკეთება თქვენგან და რა პასუხის მოლოდინი შეიძლება არსებობდეს და მეორე როცა მოწვეულ მომღერალ სტუმარზე არის საუბარი დაახლოებით რა პერიოდის განმავლობაში რამდენ ხანში ერთხელ იქნებიან ისინი წარმოდგენილები და რამდენ სიმღერასთან რამდენი სიმღერა იქნება შესაძლებელი რომ მომღერალთან შეასრულოს ამ შემთხვევაში სტუმარი. კი ბატონო. რაც ეხება კორპორატიულებს, მთელი ეს პერიოდი მუშაობდით კორპორატიულებზე და დაჯდომით ეტევა 80 ადამიანი, აი თავისუფლად თუ დასხდებიან. 80 ადამიანის კარაოკე დილა წარმოვიდგინეთ რა ვიცი. და თუ ცოტა უფრო ისე რაღაცნაირად შეჭეჭხო და ასხდებიან, ნუ აი 100 ადამიანის მიღება შეგვიძლია. შესაბამისად კორპორატიულები ძალიან ხშირად ტარდება და ძალიან ასე ვთქვათ კმაყოფილები არიან, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ უნდათ ხოლმე უცხო ადამიანებს რომ მოასმენინონ თავისი ნამღერი და ამიტომაც მეგობრები იკრიბებიან. რაც შეეხება მომღერლებს, რომლებიც მოდიან ჩვენთან სტუმრად, ამ შემთხვევაში გათვლა მე ვფიქრობ რომ სწორი იყო, იმიტომ რომ გიგი ადამაშვილი არის ადამიანი, რომელმაც ერთწლიანი ტურნე გააკეთა პირველ საქართველოს ძალიან დიდი ხანია ქართულ მომღერლებს ტურნეები არ გაუკეთებია და ყველაზე წარმატებით დააგვირგვინა, აგრეთვე ძალიან წარმატებული სოლო კონცერტი ჰქონდა და ზუსტად ვისურვებთ რომ მის საღამოზე ძალიან ბევრი ხალხი მოვიდოდა და არჩევს ვართ. ამიტომაც ვარჩევთ პირველ რიგში გამოკითხვას ვაკეთებთ 2 კვირის განმავლობაში და ვარჩევთ იმ მომღერალს სოციალური ქსელით და ნუ მეგობრებით და ვარჩევთ იმ მომღერლებს რომლებიც არიან მოთხოვნადები და პოპულარულები, რომელზეც ვიცით რომ ხალხი მივა და აქედან გამომდინარე მოწვეული სტუმრის დღე მუშტაიტში იქნება პარასკევი? პარასკევი ან შაბათი გააჩნია იმ სტუმარს რომ დღეს ეცლება, ამიტომაც ანუ მაქსიმალურად ვართ მორგებული სტუმარზე. ანუ ამასაც გავიგებთ Facebook-დან და ამასაც Facebook-დან აუცილებლად გაიგებ. კიდევ რა სიახლეები შეიძლება რომ ნახოს და აი რა მოლოდინები შეიძლება შეიქმნათ იმისათვის, მოკლედ რატომ უნდა მოვიდეთ მუშტაიტში? პირველ რიგში ძალიან ესეთი მეგობრული სტაფია და ნებისმიერი სტუმარი, რომელიც ერთხელ მაინც მოსულა ჩვენთან, მეორედ და მესამედ ყოველთვის მოდის. ანუ მე არ მეგულება ადამიანი რომელიც ერთხელ მოვიდა და თავი არ იგრძნო ესე როგორც საკუთარ სახლში, იმიტომ რომ ძალიან ეს მეგობრულად, მხერულად ხვდებით და ყველა ძალიან სიამოვნებს ჩვენთან ყოფნა. გარდა ამისა, უნდა მოვიდნენ, იმიტომ რომ მსგავსი გართობა სხვა კარაოკეებში არ ხდება და ამას ახლა ეთერში თან ბოლომდე რა თქმა უნდა ყველა კარგს ვერ გავში და ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ. თუმცა ახლა შაბათს ძალიან კარგი ივენთი გველოდება, არა მომღერლის, არამედ 80-90-დანების ივენთი. ანუ თემატური ღონისძიებებიც იქნება საინტერესო. უკვე არის ძალიან დიდი გამოხმაურება და ძალიან ბევრი მაგიდა არის დაჯავშნილი, შესაბამისად რაც ძალიან გაგვეხმარება თუ თქვენ საუბრობთ. დიდი მადლობა, სიამოვნებით მივიღებთ პატიჟებას. მოკლედ დილიდან შეგვიძლია დაგვეგმოთ ყოველ შემთხვევაში უქმეებისთვის მაინც კარგი საღამო კარაოკე მუშტაიტში და აფიქრდით ბევრ საინტერესო ინფორმაციას მათი Facebook-ის გვერდიდან მიიღებთ და დაერწმუნებული რა ინფორმაციის განახლების პარალელადაც კიდევ ბევრჯერ დაგაინტერესებთ და მოგინდებათ რომ თავად გადაამოწმოთ ყველაფერი ის რასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი საუბრობდა. თამუნა მუსელიძეს მასპინძლობდით საქმიანი დილაში კარაოკე მუშტაიტის ივენთ მენეჯერს. კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს მოვისმენთ მისგან დაძმებული ვარ მომავალში. ნახოთ კიდევ ცირე სარეკლამო პაუზა და კიდევ ერთი საინტერესო სტუმარი.
ჩვენც დაგიბრუნდით ახალი სტუმრებით. მოსამზადებელი ცენტრი Prep School for Leaders მოსწავლეებს საატესტაციო და ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ამზადებს. ცენტრში ამ მიზნის მისაღწევად ქართველი და უცხოელი გამოცდილი პედაგოგები მოღვაწეობენ, რომლებიც საგნის ცოდნასთან ერთად მოსწავლეებში ლიდერული უნარჩვევების ჩამოყალიბების მიმართულებითაც მუშაობენ. თემის დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში, რომლის შემდეგ თემაზე საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ. მოსამზადებელი ცენტრი Prep School for Leaders 5 წელზე მეტია მოსწავლეებს საატესტატო და ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ამზადებს. ცენტრი პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით მოსწავლეებს საშუალებას ეძლევს ცოდნა მათთვის სასურველ საგნებში პროფესიონალი პედაგოგებისგან მიიღოთ. Prep School-ი მუდმივად ატარებს სხვადასხვა ვორქშოპებსა და სემინარებსაც, რომლის მიზანი მოსწავლეებისთვის ლიდერული უნარჩვევების ჩამოყალიბება და გაუმჯობესებაა. სკოლის თვითმიზანი არ არის მხოლოდ ამა თუ იმ კონკრეტულ დისციპლინაში ცოდნის დონის ამაღლება, არამედ ჩვენი მიზანი უფრო გახლავთ რომ თავდაჯერების ხარისხი ავამაღლოთ აბიტურიენტებში. ხშირად არიან ხოლმე მოდიან ისეთი ბავშვები, რომლებსაც აღკარად აქვთ აი ეს პრობლემები და ჩვენ ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ ამაზე, რომ თვითშეფასების ხარისხი ავუმაღლოთ. ვაკეთებთ არაერთ ღონისძიებას ამ მიმართულებით და სხვადასხვა საგნის მასწავლებელი არის ხოლმე ჩართული ამ ღონისძიებებში აქტიურად. Prep School-ი 2008 წელს როგორც ინგლისური ენების შემსწავლელი ცენტრი ისე დაარსდა, თუმცა 2012 წლიდან მას სხვა საგნებიც დაემატა და დღეს ის სრული დატვირთვით მსურველებს თბილისში მდებარე ორ სასწავლო ცენტრში იღებს. სკოლაში ინგლისური ენის სწავლება მიმდინარეობს უფროსი ასაკის მსმენელთათვისაც, როგორც ჯგუფურ, ასევე ინდივიდუალურ დონეზე. რაც შეეხება სწავლების მეთოდებს, სწავლებისას გამოიყენება როგორც საერთაშორისო, ასევე საჭიროებიდან გამომდინარე შედგენილი ინდივიდუალური პროგრამები. და Prep School-ის გუნდის წევრი ვარ უკვე რამდენიმე წელია და ამიტომ მაყობ რადგან ვთვლი რომ სწორი მიმართულება გვაქვს აღებული აღზარდოთ ღირსეული ლაღი და თავდაჯერებული თაობა. ჩვენ ვთვლით რომ საგნის ცოდნასთან ერთად არანაკლებ მნიშვნელოვანია დავეხმაროთ ჩვენს მოსწავლეებს შევძინოთ ცხოვრებისთვის საჭირო უნარჩვევები და ამისთვის Prep School-ი თავდაუზოგავად შრომობს. ჩემთვის ამ გუნდთან ერთად შრომა ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან მომწონს ის პრიორიტეტები, რაც ამ სკოლას აქვს დასახული. ცენტრი ზრუნავს პედაგოგების განვითარებაზე და გურთავს სხვადასხვა ტიპის ტრენინგებში. იმ ფაქტს, რომ სკოლაში სწავლების მაღალი დონია აბიტურიენტთა შედეგებიც ადასტურებს. Prep School-ის მოსწავლეთა აბსოლუტური უმრავლესობა წელსაც ისევე როგორც გასულ წლებში სასურველი უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. Prep School-მა ჩვენ გვქცა მრავალი ტიპის განათლება, ამაში შედიოდა სხვადასხვაგვარი ვორქშოპები, ასევე ჩვენ გავდიოდით სწავლა სხვადასხვაგვარი მეთოდით და რაც თავარია, ჩვენ Prep School-მა გამოგვიმუშავა, როგორ ვიყოთ თავდაჯერებულები და როგორ გავხდეთ ლიდერები. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აქ ყოფნისას, არა მარტო თითოეულ გაკვეთილს და თითოეულ საგანს, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ის, რომ აქ მოხდებოდა ძალიან კარგი თბილი მეგობრული გარემო, ამასთან აქ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ იყო კარი აქტივობები, რომლებშიც ვიღებდით მონაწილეობას, მომწონდა ასევე დამოკიდებულება მასწავლებელს და მოსწავლეს შორის. აღსანიშნავია, რომ სკოლა უწყოთ რეჟიმში ახორციელებს პედაგოგების გადამზადებას. გუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად ჩვენი სტუმრები არიან ზია თოლორდავა, Prep School for Leaders-ის დამფუძნებელი და დიანა უჩემბეგაშვილი, TESO სტუდენტი, კურსდამთავრებული Prep School for Leaders-ის, ანუ წარმატების მაგალითი შეგვიძლია თქვა ამ სკოლის გავლის შემდეგ. დავიწყოთ სიუჟეტში პრინციპში კარგად იყო მიმოხილული, მაგრამ მე მაინტერესებს ამ ლიდერშიპის როლი ჩაბარებაში. რატო არის მნიშვნელოვანი და იმდენად მნიშვნელოვანი თქვენთვის, რომ დასახელებაშიც კი გამოიყენეთ? დიახ, ეხლა თავიდან დავიწყებ, როდესაც აზრად მომივიდა, რომ რაღაცა ჩემი პატარა სკოლა დამეფუძნებინა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, თავდაპირველად
პირველად ვფიქრობდი იმაზე, რომ საგნები გვესწავლებინა ხარისხიანად, კარგად, პედაგოგები ყოფილიყვნენ მაღალ დონეზე და ასე შემდეგ. თუმცა ყოველთვის მქონდა ის განცდა, რომ მხოლოდ საგნის კარგად ათვისება არ არის ადამიანის ცხოვრებაში საკმარისი და აი ამიტომაც რაღაცა საფუძვლად დაუდე ეს დასახელება ამ სკოლას და შემდეგ უკვე ის იდეა თუ როგორ გამეკეთებინა ეს ყოველივე, როგორ მიმეცა აი мотивация, როგორ გავზარდოთ ჩვენი ახალგაზრდა მოსწავლეები პრაქტიკული ცოდნის მქონე ადამიანებად, აი ეს უკვე ნელ-ნელა ჩამოყალიბდა და საბოლოო ჯამში ჩვენს რეგულაციაში, ჩვენს კურიკულუმში ჩავერთეთ ასევე ვორქშოპები, სადაც ჩვენ აი ამ თემაზე ასე აქტიურად ვმუშაობთ. მე ცოტა კიდე უფრო დავაწურიმანებდი ამ საკითხს. ანუ ეს ნიშნავს, რომ სკოლის მოსწავლე, რომელიც 3-ზე ან 4-ის ნახევარზე, რა ვიცი, 2 საათზე ამთავრებს სწავლას, კიდევ ერთ სკოლაში მიდის და რეალურად ეს არ არის მხოლოდ კონკრეტულ საგანში მეცადინეობა, თქვენ გაქვთ შემუშავებული თქვენი სისტემა. რით არის უნიკალური და ანუ გამოდის რომ 2 სკოლაში დადის მოსწავლეთ, აი რა არის ეს გამორჩეულობა? ასევე ეს სისტემა რამე მოდელს თუ ეფუძნება, ანუ ანალოგი თუ არის აი მე არჩეული თუ რაც უნიკალური არის და რაც მორგებულია კონკრეტულად. იცით რა არის? მე ზოგადად ყოველთვის მიყვარს ვაკეთო რაღაცა ჩემი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ეს ქვია ჩემი გამოგონილი რაღაცა, მაგრამ ეს ფორმატი, ასე ვთქვათ, ეს ნამდვილად არ მიკითხავს არავისთვის, ეს მე გავაკეთე და ანუ იმიტომ რომ მიმაჩნია რომ პირველი პრიორიტეტი ჩვენი, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის რა თქმა უნდა დაეუფლოს საგანს მაქსიმალურად მაღალ დონეზე მოსწავლე, მაგრამ მეორე აუცილებელი პირობა ჩვენი სკოლის არის ის, რომ გაუშვას მოსწავლე კარგად ადაპტირებული გარემოსთან. ანუ აი ამიტომ გადავწყვეტეთ ჩვენ. რა მოგცა ამ სკოლაში ისე რომ რა იყო ის განსაკუთრებულობა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ? აი ეს არის ეთახმების ძიმი არ არის სკოლის მერე სკოლაში მისვლა და ამდენი მეცადინეობა. ეს იყო ყველაზე კარგი, იმიტომ რომ მან იყო ჯანსაღი გარემო, რომელიც ეხმარება მოსწავლეს ესე იგი ზოგადი დისციპლინის განვითარებაში და აგრეთვე ეს ცენტრი ძალიან დამეხმარა მე, რადგან სასწავლო წლის ბოლოს, ამ აკადემიური წლის ბოლოს, როდესაც აბიტურიენტი გამოფიტული არის დაღლილი ყველაფრით, მე მივიღე უზარმაზარი ემოციური მხარდაჭერა, კონკრეტულად მზია მასწავლებლისგან. ეს იყო ერთგვარი ბიძგი, რომ დიანა შენ ამას შეძლებ და აი სახე შედეგებზე. დაახლოებით რამდენი ხანი გიწევდა კვირის განმავლობაში, რამდენი საათი გიწევდა, რომ დამატებით გაგეტარებინა და რამდენი საგანს მოიცავდა პრეპსკულში შენის სწავლის კურსი? ანუ მე ვემზადებოდი თითქმის ყველა საგანში, რომელიც მჭირდებოდა ეროვნულ გამოცდებზე. მაგრამ ჩემი მოღვაწეობა არ შემოიფარგლებოდა მხოლოდ ამ საგაკვეთილო საათებით. ვაწყობდი სხვადასხვა workshops, როგორც აღნიშნეთ და სემინარს. თუმცა რაღაც დახმარება, რაღაც ჩართულობა იყო სხვადასხვა ლექციები და ყველანაირად ვეხმარებოდი. შეძლებს თქვა? საინტერესო არის კიდე ერთ ისევ დაუბრუნდები შოთა საწყებულს, სიუჟეტიც იყო, რომ ლიდერობა, ლაღითაობის ახსნა და ასე შემდეგ, ანუ ის რაც არის სასწავლო ჩარჩოს მიღმა, აი უფრო კონკრეტულად რო გითხრა, რაიმე ვორქშოპები არის ამ მიმართულებითაც სწავლება არის თუ უბრალოდ სწავლის პროცედურა არის იმდენარი, რომ ამ ბავშვებს უმუშავდებათ ეს ლიდერობის თვისებები და სხვადასხვა მნიშვნელოვანი არის, თვისებები, რომელიც გამოადგება სამომავლოდ. ესე იგი, თვითონ საგაკვეთილო პროცესში ეს თემატიკა არ შედის. მხოლოდ იმ დოზით, რა დოზითაც ეს საჭიროა, მაგალითად ქართულის ენა ლიტერატურის პედაგოგს უწევს, რომ ამ საკითხებზე ისაუბროს კონკრეტულ მაგალითებზე დაფუძნებით, ასევე ისტორიის პედაგოგს, მაგრამ ზოგადად ეს საკითხები საგაკვეთილო პროცესში არ შედის, რადგან ეს სხვა დისციპლინაა და აქ აუცილებელია საგანზე მიზანმიმართულად მუშაობა. ეს არის მეორე მიმართულება, რომელსაც ჩვენ ცალკე დროს ვუთმობთ.
ცალკე ვემზადებით ამისათვის და ანუ როგორ არის იცით მე პირადი გამოცდილებით ვიცი რომ აუცილებელია მხოლოდ ცოდნა არაფერი არ არის ჩვენ ვიცით ცნობილი ადამიანები მხოლოდ ცოდნა არაფერი არ არის თუ ამ ცოდნას ჩვენ სწორად ვერ გამოვიყენებთ თუ ამას სწორად ვერ გავაზიარებთ ვერ გამოვიყენებთ და მინდა ვთქვა რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი ჩვენთვის მე კი დავარქვი Prep School for Leaders თავიდანვე მაგრამ რასაც ქვია აი ეს მიმართულება ჩვენთვის მაინც ახალია ჩვენ შარშან დავიწყეთ ამაზე აქტიური მუშაობა და სკოლაც პრინციპში ეს არის საწყისი ეტაპი ჩვენი და მე დარწმუნებული ვარ რომ უკვე მთელი ჩემი გუნდით რომელიც მე შემოვიკრიბე უკვე და ჩვენ გვაქვს ახლა ძალიან კარგი ბაზა რომ ნამდვილად ძლიერი სკოლა ვიყოთ სკოლის შემდეგ სკოლა ვიყოთ მაგრამ არანაკლებ როლს ვითამაშებ ჩვენი მოსწავლეების ცხოვრებაში ვიდრე აი ეს დილის სკოლა, სადაც ისინი მიემართებიან. თითქოს საშუალო დარწმუნებული ხომ ბევრი მშობელი. რამდენი საათი ემატება მეცადინეობის ყოველკვირეულად სიტყვაზე ან ყოველდღიურად? თუ ეს პატარა მოსწავლეები არიან, მაშინ ესენი მოდიან შესაძლოა დღეში 2 საათი დამატებით. რომელი კლასიდან იგულისხმება? პირველიდან მე-10 კლასის ჩათვლით შეიძლება იყოს დამატებით 2 საათი, დამატებით 3 საათი დღეში. ხოლო თუ არიან ნუ ატესტატს თუ ამზადებენ საატესტატო პროგრამას, მაშინ ცოტა მეტი, ანუ ესენი კვირაში 8 საათს, 10 საათს ატარებენ ჩვენთან, ხოლო აბიტურიენტები უფრო მეც, რა თქმა უნდა. აბიტურიენტები ჩვენი შვილები არიან, იქ არიან მუდმივად და ბოლოდ ივნისის თვეში ჩვენ გვაქვს თავისუფალი დასწრება, აბსოლუტურად ვიდრე გამოცდამდე, ყოველ დღე გვაქვს გაკვეთილები, ვისაც შეუძლია დასწრება მოდის ყოველ დღე, რადგან მხოლოდ ტესტირებებს ვატარებ. მე მიმაჩნია რომ ჩვენ ნუ არ ვიქნებით თავმდაბალი მართალია მიმაჩნია რომ განვითარება გვჭირდება მაგრამ ჩვენ გარკვეულ როლს ვთამაშობთ იმაში რომ ჯანსაღი ახალგაზრდობა აღზარდოთ მე ასე ვფიქრობ. დიანა, რამდენად გაიუმჯობესეთ თქვენ შედეგი ალბათ ესე იგი ტესტის სიმულაცია ქონდათ გაკეთებული მისვლამდე და მისვლის შემდეგ პროგრესის რიცხობრივი გამოხატულება შეგვიძლია? საკმაოდ დიდი იყო პროგრესი, ახლა ზუსტად არ მახსოვს რამდენი, მაგრამ დიდი პროგრესი იყო, რადგან თავიდან ხომ არ იცი როგორია, რა სახის საკითხებია და შემდგომ როცა იცი ზუსტად თავდაჯერებულობაც ემატებას მინდა თქვა და შეიძლება თქვა მარტივია. ცნობილი ზვია ძიძიგურს ჰქონდა ეგეთი ლოზუნგი, შედეგი არის უზარმაზარი და ყველაზე მეტად ეხლა გამოუჩნდა მათ ფაზას. დარწმუნებული ვარ რომ წლის დასწრისი და ბევრი მშობელი და აბიტურიენტი განსაკუთრებით არჩევს იმ გეგმას, რომლის მიყოლითაც და მიხედვითაც უკვე წლის ბოლოსთვის ისევ გამოცდებამდე უნდა მივიდეს ეს უკვე 2018 წელს. რამდენად შესაძლებელი არის მხოლოდ რამდენიმე საგნის არჩევა ან მთლიანი კურსის არჩევა, უფრო ტექნიკური და პრაქტიკული დეტალების შესახებ მინდა რომ თქვენგან მოვისმინო ინფორმაცია, როდიდან ხდება მიღება ან როგორ შეიძლება რომ მოხვდნენ მსურველები პრეპსკულში? მადლობთ, მიღება დაწყებულია, ხოლო მეცადინეობებს უშუალოდ ოქტომბრიდან ვიწყებთ. ესე იგი, აუცილებელია თუ რომ ერთიანი პაკეტი, ანუ ყველა საგანი არ არის ეს აუცილებელი, აბსოლუტურად ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენ დემოკრატიის მომხრე ვართ და ანუ თუ ადამიანს სხვაგან მოსწონს რაღაცა საგნის მომზადება, იქ ემზადება, მაგრამ ძირითადად ირჩევენ მაინც მთლიან პაკეტს და ესე იგი ну ეს არის ძირითადად რამდენი მოსწავლე ხდება ერთ კლასში კლასს დავარქმევდი იმიტომ რომ ფაქტობრივად სკოლის მეორე სკოლა არის რომელშიც შეგიძლია შვილი დატოვა და კონდეს თქვა რაღაცა პირობები მიღებული რომ ამასთან დაკავშირებით იმედი რომ ჩააბაროს პირველი სკოლის ამას ხო თუ არის სწავლის მაინც არ გონია ანუ უბრალოდ გინდა რომ თავიდან მოიშალოს პირველიდან მე-10 კლასის ჩათვლით ჯგუფების რაოდენობა არ აღემატება 6 თუ ეს მათემატიკა თუ ინგლისურია შესაძლოა იყოს 8 მოსწავლე მაგრამ ეს არის ნუ ინტერაქტიული მეთოდი ეს ინგლისურსაც შეეხება და ეს პლუსია და არა მინუსი იმიტომ რომ ჩვენ გასაუბრებას ვაწყობთ ტესტირებას ვაწყობთ როცა მოდიან ჩვენი პატარა მსმენელები მოსწავლეები და ისინი სათანადო დონეზე ხვდებიან ამიტომ იქ არ არის არანაირი კონფლიქტი ესე ვთქვათ და კომფორტულად გრძნობენ რამდენი კლასის მართვა გიწევთ სკოლის მასშტაბით სკოლის მასშტაბით ნუ ყოველწლიურად
წელიწადს იზრდება ჩვენი კლასების რაოდენობა, ეს მე ძალიან მახარებს. აი გასული წლის შედეგები როგორც გასულ წელს ჩვენ გვქონდა 4 სააბიტურიენტო კლასი, 6 საატესტატო კლასი და თუ არ ვცდები 8 პატარების კლასი. კიდევ საინტერესო თემა არის დისტანციურად თუ შეუძლიათ თქვენს მსმენელებს ასე ვთქვათ მიიღონ განათლება და ხშირად არის ისე რომ ეხერხებიან რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო. და მაინტერესებს ეს მდებარეობა რომელ რაიონში მდებარეობს? ეს არის გლდანში, მეტრო ახმეტელთან ერთი ფილიალი, მეორე რომელიც სიუჟეტში იყო, ახლა სრულად ახალი ფილიალია, ეს არის გლდანის მე-6 მიკრორაიონში, ეს მშობლების თხოვნით გავაკეთეთ. ჩვენ გქონდა ასევე მოწვევა სხვათა შორის უნივერსიტეტის მიერ ქალაქის ცენტრშიც გაგვეკეთებინა ასეთი სკოლა, მაგრამ ამ ეტაპზე თვითონ უნივერსიტეტის ბაზაზე არ დავასახელებ უნივერსიტეტს, მადლობა მათ ამ შემოთავაზებისთვის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავრჩეთ ამ ტერიტორიაზე და ანუ გავაკეთოთ ეს საქმე ხარისხიანად და კარგად. საშუალო ქულა შეგიძლიათ გითხრათ, აი დაახლოებით რამდენი იყო თქვენი აბიტურიენტების წლევანდელ გამოცემებზე? დიანა იტყვის ალბათ ხო დიანა? უმეტესობა მიიღო 80-ზე მეტი, მაქსიმუმი არის 90. ხოლო საშუალოდ იყო 70-ზე მეტი. ესე რომ თქვა კარგი შედეგები გვაქვს, ძალიან გრანტი გვაქვს. სხვათა შორის დიანა იმიტომ შევარჩიე აქ, იმიტომ მოვწანდა დიანა, რომ იქნებ შენ თქვა დიანა. ანუ ჩემი მოღვაწეობა სასწავლო ცენტრში ერთი აკადემიური წლით არ შემოიფარგლა. თანამშრომლობას განვაგრძო. უკვე მასწავლებლად, პედაგოგად. ან ძალიან მიხარია, რადგან შესაძლებლობა მომეცემა ამ ლიდერთა ოჯახის ნაწილი გავხდე. რომელი მიმართულებით შეგიძლია რომ ინგლისური ენის პედაგოგი. საჩაბარი? TSO. რომელ ფაკულტეტზე? ინგლისური ფილოლოგია. არაჩვეულებრივი. იგი პროფესიულ გამოცდილებას უკვე პრაქტიკაში შეგიძლია რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თეორიული განათლების პარალელურად მიიღო პრაქტიკა. რომ პრაქტიკის გარეშე ხო, პირველი კურსიდან როცა შესაძლებლობა აქვს, ცხადია ძალიან კარგი არის გამოიმუშავე ფიგურებს, რაც შეიძლება უნივერსიტეტმაც კი ვერ მოგცეს ყოველ შემთხვევაში საწყის წლებში. დიახ, აქ მინდა ვთქვა, რომ მე ასევე ტრენერი ვარ, ტრენერი როგორც ქართველი პედაგოგების ასევე უცხოელი პედაგოგების, მათთან მუშაობ გარკვეულ მეთოდიკაზე, სწავლების მეთოდიკაზე და ამიტომ ჩემს სკოლაშიც აი ახლა მაქსიმალურად ნაკლებ საათს ვიღებ სამუშაოს, აქამდე მეც მუშაობდი როგორც პედაგოგი, ეს ჩემი უსაყვარლესი საქმეა, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ინტენსიურად ვიმუშავებთ ტრენინგებზე და ვფიქრობ, რომ ჩამოვაყალიბებთ რეალურად ძალიან ძლიერ გუნდს და მე წარმატებას გისურვებ თქვენს, რა თქმა უნდა, დიანას უსურვებ წარმატებას უკვე უნივერსიტეტის სტუდენტის რანგში და როგორც მასწავლებელს. წარმატებები კიდევ ერთხელ მზია თოლორდავას Prep School for Leaders დამფუძნებელს მასწავლებელი გისმენთ ხალხთან მზია რამზადებებს. თქვა ვიდა თქვენი ეთერი გამოვიყენო ამისათვის. დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს პედაგოგებს, რადგან ამდენი წელი თანამშრომლობენ ჩვენთან. მადლობა მათ მოთმინებისთვის, პროფესიონალიზმისთვის და მადლობა თითოეულ მოსწავლეს, რომელსაც ჩემთან უთანამშრომლია. მადლობელი ვარ ნამდვილად. ვუესებით ამ კეთილსურვილებს და მადლობებს, მადლობა ქალბატონ მზია თოლორდავას და დიანა ურჩუმბეგაშვილს, TSO სტუდენტსაც უკვე და მასწავლებელს Prep School-ის და წარმატებას უსურვებთ მას განსხვავებულ ამბავში. დიანა, შენთან უნდა შემოვიდე ინგლისურად. წარმატებები ზადა შენს. გიშვამდგომებთ იმისათვის, რომ მოხდე შესაბამის კურსზე თუ გაკვეთილზე, როგორც ქვია. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ ტურიზმზე ტრადიციულად. რომელი ქვეყნებიდან სტუმრობენ საერთაშორისო ვიზიტორები საქართველოს, რა მიზნით ჩამოდიან ქვეყანაში ტურისტები და რა ტემპით ვითარდება საქართველოში სასტუმრო ბიზნესი. ამ და სხვა კითხვებს დეტალურად მარიამ ადამია უპასუხებს, რომელიც სასტუმრო ინდუსტრიის მიმოხილვით შემოგვიერთდება საქმიანი დილის მიწურულს პირდაპირ ეთერში. მარიამ დილა მშვიდობისა და გისმენთ. ანა, დეკლარირებული მონაცემების მიხედვით საქართველოში 2017 წლის აგვისტოს ბოლოსთვის სასტუმროს მომსახურებით დაკავებული 1945 ეკონომიკური სუბიექტი ფუნქციონირებდა, სადაც ოთახების რაოდენობა 27336, საწოლების კი 66184-ია. სტატისტიკა გალთენ თაგართის ტურიზმის ბაზრის უახლეს მიმოხილვაშია მოცემული და თუ კი 2017 წლის იანვარ-აგვისტოს მონაცემებს წინა წლებს შევადარებთ, ნამდვილად ჩანს, რომ რაოდენობა გაორმაგებულია. მაგალითად, 2012 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით წელს განთავსების ობიექტების რაოდენობა 2.4-ჯერ არის გაზრდილი. საქსტატის მონაცემებით კი 2016 წლის ბოლოსთვის სასტუმროსა და სასტუმროს ტიპის დაწესებულებების 99.5%, კერძო საკუთრებაში, ხოლო 0.5% სახელმწიფო საკუთრებაში იმყოფება. როგორც სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო იუწყება, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სასტუმროები დღეის მდგომარეობით არ ფუნქციონირებენ. მარიამ, და ამასობაში უახლესი მონაცემები როგორც იტყობინებიან, რომელი ქვეყნებიდან სტუმრობდნენ საერთაშორისო ვიზიტორები საქართველოს? ანა, 2017 წლის აგვისტოში საქართველოში შემოსული საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა 1.1 მილიონს გაუტოლდა. წამყვანი ქვეყნების 4-ეულიდან კი ვიზიტორების რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდა სომხეთიდან და 23.1% შეადგინა. შემდეგ მოდის რუსეთი 21.2% და აზერბაიჯანი 20.4%. ასევე მნიშვნელოვნად არის გაზრდილი თურქეთიდან შემოსული ვიზიტორების რაოდენობაც. რაც შეეხება ევროკავშირის ქვეყნებს, რაოდენობამ აგვისტოში 47000 გადააჭარბა. ასევე 2017 წლის 8 თვის მონაცემებით 20.0% გადააჭარბა მეორადი ბაზრების წილმაც, რომლის თანახმადაც ისრაელიდან შემოსული ვიზიტორების რაოდენობა 84000-ზე მეტი იყო, ხოლო ინდოელი ვიზიტორების რაოდენობა 36000-მდე გაიზარდა. საინტერესოა აქვე, საქართველოში ტურისტები ძირითადად რა მიზნით იყვნენ შემოსულები ამ პერიოდის განმავლობაში? საინტერესო ანა, წამყვან როლს ძირითადად ამ მიმართულებით რეკრეაციისა და დასვენების მიზნით ჩამოსული სტუმრები თამაშობენ. დასასვენებლად ჩამოსულ სტუმართა რიცხვი 2014 წელთან შედარებით 2.8-ჯერ გაიზარდა, რაც სასტუმროებში უცხოელ სტუმართა 74.6% შეადგენს. რაც შეეხება ბიზნეს ვიზიტორებს, მათი რაოდენობა დაახლოებით 2014 წლის დონეზე დარჩა და 270000 გაუტოლდა. მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო ტურიზმი საქართველოში განვითარების ადრეულ ეტაპზეა, სამედიცინო მომსახურების მიღების მიზნით ჩამოსულ სტუმართა რაოდენობა ბოლო 2 წლის განმავლობაში 2.5-ჯერ გაიზარდა. თუმცა აღნიშნული კატეგორია ზომით მაინც უმნიშვნელო რჩება, ანუ 2016 წელს ამ მიზნით სასტუმროებში მხოლოდ 26,347 ვიზიტორი დაფიქსირდა. აქვე დავამატებ, რომ ყაზახეთის სამედიცინო ტურისტების ძირითადი წყაროა და ამ მიზნით ჩამოსულ ყაზახ ვიზიტორთა რაოდენობა 2016 წელს წინა წლებთან შედარებით თითქმის გაუთქმაკდა და სამედიცინო ტურისტების 38.4% შეადგინა. გარდა ამისა, ისიც უნდა აღნიშნოთ, თუ რა ტემპით ვითარდებოდა ამის პარალელურად საქართველოში სასტუმრო ბიზნესი, იმიტომ რომ ეს ორი ერთმანეთთან პრაქტიკულად გადაჯაჭვულია. გეთახმები, ისევ გალთენ თაგართზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ სწრაფი ტემპით ვითარდება სასტუმროები საქართველოს საზღვაო კურორტებზე. აღსანიშნავია, რომ ხდება ახალი ადგილმდებარეობის ათვისება, მაგალითად, სექტემბერში შეკვეთილში გაიხსნა სასტუმრო მერიოტის ექსკლუზიური ბრენდის Autograph Collection-ის 220 ოთახიანი სასტუმრო. ასევე მიმდინარე წლის ივლისში ბათუმში გაიხსნა პირველი 50 ოთახიანი Best Western-ი, თუმცა ბოლო პერიოდში ინვესტორები აჭარის სხვა კურორტების მიმართაც ავლენენ გარკვეულ ინტერესს, მათ შორის დაინტერესებაა სათხილამურო კურორტ გოდერძით, სადაც გარდა დაგეგმილი საერთაშორისო ბრენდული სასტუმროებისა 2019 წლისთვის 20 მილიონი ლარის ინვესტიციით 4 ადგილობრივი სასტუმროს გახსნა იგეგმება. ასევე მნიშვნელოვანი პროექტები გამოცხადდა ქობულეთშიც, გონიოსა და ციხისძირშიც. დიდი მადლობა, ეს იყო მარიამ ადამია, მიმოხილვით იმ თემატიკის, რომელსაც უკვე მაიასი და მოეძის სტუმართან ერთად გაშლის, პროტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, დღეს ისევ სტუდიის მიღმა მასპინძლობს სტუმარს, Bushman and Bigfoot ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის ხელმძღვანელს ნინო რუხაძეს უმასპინძლებს. მაია, დილა მშვიდობის, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. შენკეს
გამარჯობა, მოგესალმებით დილა მშვიდობის ანა და მარიამ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ციფრებისთვის. დღევანდელ დღეს ტურიზმის ინდუსტრია იზრდება სწრაფად, იზრდება ვიზიტორების რაოდენობა, თუმცა არანაკლების დადაპროგრესი არის უკვე აღნიშნული სასტუმრო ინდუსტრიაში. ფაქტიურად მთელ საქართველოში სასტუმროების მშენებლობის ბუმი არის და ზუსტად ამ თემით გიერთდებით დღეს ტურიზმის რუბრიკაში ქალბატონ ნინო რუხაძესთან ერთად და ვისაუბრებთ უკვე დეტალებზე. ნინო, უკვე ყველა ხედავთ ფიზიკურად, რომ ყველა კუთხე კუნძულში ფაქტიურად მშენებლობა მიმდინარეობს სასტუმროებში. ეს იქნება საერთაშორისო ბრენდები თუ ქართული ბრენდები. რამ განაპირობა, როგორ ფიქრობ და რატომ არის დღევანდელ დღეს სასტუმრო ინდუსტრია ინვესტორებისთვის ესეთი მიმზიდველი? მე ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ წლების განმავლობაში, საქართველო და უფრო მეტწილად თბილისი, რა თქმა უნდა, რეგიონებიც, თუმცა მეტწილად თბილისიც, ძალიან კონკურენტულ ტურისტულ ლოკაციად ჩამოყალიბდა რეგიონში სხვა ქვეყნებთან თუ ქალაქებთან მიმართებაში, რაც რასაკვირველია ქვეყნის ეკონომიკური განვითარების დამსახურებაა და ასევე არ უნდა გამოგვრჩეს ძალიან სწორად მიმართული PR და მარკეტინგული კამპანია, რომელსაც ჩვენი ქვეყანა სხვა ქვეყნებთან მიმართებაში აწარმოებს ქვეყნის ტურისტული პოტენციალის სწორად პოზიციონირებისთვის. მე მიმაჩნია, რომ ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი და ძალიან, ესე ვთქვათ, თავარი მამოძრავებელი, რამაც მოიზიდა ამდენი ტურისტი საქართველოში. რაოდენობასთან ერთად ინვესტორები უყურებენ ასევე საშუალო გაყიდვის ფასს და დატვირთვის კოეფიციენტს, რის მიხედვითაც ალბათ შემოსავლებს, პოტენციურ შემოსავლებს ითვლიან. რა თქმა უნდა, მაღალი რანგის სასტუმროებში გულისხმობ თქვა საერთაშორისო ბრენდებს და არა მხოლოდ საშუალოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფასი არის $177, ხოლო საშუალო რანგის სასტუმროებში ეს ფასი მერყეობს თქვა $120-დან $115-მდე. მე მგონია, რომ იმ მაჩვენებელით, რაც თქვა სამომავლოდ გეგმაში არსებობს და გეგმაში არის, რომ საქართველოში უნდა დაემატოს 10,000-მდე ლოგინი, რაც გულისხმობს დაახლოებით 6,000-მდე ნომერს. მე მგონია, რომ კონკურენცია ნამდვილად გაიზრდება და დეველოპერებს და სასტუმრო ოპერატორებს აუცილებლად მოუწევთ გადახედვა თავიანთი საფასე პოლიტიკის. ხშირად ამბობენ, რომ ჩვენთან სასტუმროები საკმაოდ ძვირი არის, როგორც საერთაშორისო ვიზიტორებისთვის, ასევე ადგილობრივი ტურისტებისთვის, თუმცა დღევანდელი მონაცემებით ასევე ვიცით, რომ სადღაც 27,000-მდე საწოლი ადგილი არის საქართველოში და შემდეგი 3 წლის განმავლობაში თქვენ როგორც ახსენეთ 10,000-მდე გაიზრდება. რა სასტუმროები იხსნება და რეალურად როგორ შეიცვლება ინდუსტრია? ზოგადად მე გეტყვით მცირე ჩამონათვალს იმ საერთაშორისო ბრენდებისა, რომელიც შემოდის ჯერ დავიწყოთ მხოლოდ თბილისიდან, ეს არის თქვათ ინტერკონტინენტალი, ეს არის Radisson Blu ტელეგრაფი, ეს არის პარკინ Radisson-ი, ეს არის ჰილტონი, ეს არის ჰილტონ გარდენინი, მოქსი, რამადა და ასე შემდეგ. შერატონ მეტეხი პალასი, რომელიც უკვე განახლების შემდგომ იხსნება. 10,000-ში ქართული ბრენდებიც იგულისხმება. რა თქმა უნდა, იგულისხმება ქართული ბრენდებიც. თბილისის მერე სად არის ყველაზე, ასე ვთქვათ, დიდი განვითარება? აჭარის მიმართულებით და ეს უკვე ძალიან შესამჩნევია, იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ ბათუმში შედიხართ თუ არა ნათლად ხედავთ, თუ როგორი მშენებლობა მიმდინარეობს, როგორც ვთქვათ საცხოვრებელი ფართების, ასევე სასტუმროების. ნუ გამოვყოფდი ამ შემთხვევაში აჭარის რეგიონს, როგორც სამთო კურორტებს, ასევე ბათუმს, იქიდან გამომდინარე, რომ რამადა მახსნის მის ახალ სასტუმროს გოდერძის სამთო სათხილამურო კურორტზე. რეალურად უკვე ბრენდები შემოდიან რეგიონებშიც და უკვე სამთო სათხილამურო კურორტი, რუს კურორტები. სად შეიძლება არის მოსალოდნელი კიდევ კახეთში და სხვა ადგილებში ასეთი ბრენდების მშენებლობა მომავალში? Golden Tulip ხსნის თელავში თავის სასტუმროს. თქვენ იცით Best Western-ი, რომელმაც უკვე გახსნა სასტუმრო ქუთაისში, გახსნა სასტუმრო ბათუმში და გეგმავს 16 სხვა ქალაქში გაფართოებას, მათ შორის მე როგორც ვიცი არის თელავი და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებით რეგიონებში აუცილებლად მოხდება როგორც საერთაშორისო ბრენდების, ისევე ადგილობრივი, თქვათ, დეველოპერების მიერ. როგორც აღნიშნეთ უკვე, შემდეგი 3 წლის განმავლობაში ფაქტიურად ორმაგდება ოფიციალური მონაცემების მიხედვით სასტუმრო ადგილების რაოდენობა საქართველოში. როგორ შეიძლება ბაზარი შეიცვალოს? გარდა იმისა, რომ ალბათ ჩემი ვარაუდით საფასო
საინტერესო პოლიტიკას ბევრი შეცვლის და ალბათ ფასები უფრო კონკურენტული გახდება და მომხმარებლისთვის ხელსაყრელი. მეორეს მხრივ რა ტენდენციები შეიძლება განვითარდეს, უფრო მეტი ყურადღება მიექცევა ხარისხს მაგალითად. რა თქმა უნდა, რაც ძალიან სასიხარულოა, ეს მეორე ფაქტორია, რომელზეც მინდოდა მესაუბრა, ეს არის რა თქმა უნდა ხარისხი, როდესაც ჯანსაღი კონკურენციის შედეგად არა მხოლოდ ფასების გადახედვა მოხდება უკვე რეალურად კონკურენტებზე უპირატესი, ვთქვათ, მომსახურების შეთავაზება, ამ პირობების შეთავაზება მომხმარებლისთვის. სხვა შემთხვევაში თამაში გარეთ აღმოჩნდება მდგომარე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ კონკურენცია ნამდვილად დიდი იქნება. ვიზიტორების რაოდენობა რამდენად ადეკვატური იქნება ვიზიტორების რაოდენობის ზრდა საწოლო ოთახების დასთან მიმართებაში? საბედნიეროდ ჩვენ უკვე მხოლოდ წლიდან წლამდე კი არა, სეზონიდან სეზონზე ტურიზმის ადმინისტრაციის სტატისტიკის თქვათ მოშველიებით და სტატისტიკაზე დაყრდნობით ხედავთ, რომ წინა წლებთან შედარებით ტურისტული თქვათ ნაკადის ზრდის ახალ ისტორიულ მაქსიმუმს ვაღწევთ ხოლმე, როგორც სეზონიდან სეზონამდე, ასევე წლიდან წლამდე მილიონობით ტურისტი გვემატება. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ მიწოდება მოთხოვნის ადეკვატური იქნება, თუმცა როგორც ერთხელ პირველად გითხარით, მოხდება ფასების გადახედვა, რაც მგონია, რომ ძალიან სასარგებლო არის, როგორც ადგილობრივი ქართველი მოსახლეობისთვის, დამსვენებლისთვის, ასევე ტურისტებისთვის. ძირითადად ინვესტორებს რა აინტერესებთ ხოლმე, როცა აპირებენ აქ ფულის ჩადებას, უფრო რა ტიპის ინფორმაციას გთხოვენ ხოლმე და რა ტენდენციებს აკვირდებიან? იცით რა არის, ჩვენ შემთხვევაში, ჩვენი კომპანიის შემთხვევაში, ანუ, როდესაც ჩვენთან მოდიან ინვესტორები, როგორც წესი, ძალიან კარგად იციან ხოლმე, რომელ რეგიონში უნდათ ზუსტად ინვესტიცია, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად სწავლობენ ბაზარს. იმ შემთხვევაში ჩვენი კომპანიაც სავაზობს ამომწურავ თქვათ ინფორმაციას და კვლევას ნებისმიერი ბაზრის და ნებისმიერი ლოკაციის. ითვალისწინებენ თუ არა ერთ-ერთ რისკ ფაქტორად აპარტამენტების რაოდენობას, რომელიც ქირავდება დღევანდელ დღეს ბუკინგზე და თუნდაც Airbnb-ზე. სხვათა შორის ჯერჯერობით ეს როგორც რაღაც საშიში ნიშანი ჯერჯერობით დიდი სასტუმროებისთვის არ არის, თუმცა სამომავლოდ მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად გახდება. იმიტომ რომ მსოფლიო ტენდენცია გვაჩვენებს, რომ იგივე ნიუ-იორკში და სხვადასხვა ქალაქებში უკვე რაღაც გარკვეული შეზღუდვები არის, რაც ნამდვილად ჩვენთვის არ იქნება მიზანშეწონილი მცირე ბიზნესის ნამდვილად ხელს შეუშლის, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა კონკურენცია უკვე სასტუმროებს და აპარტამენტებს შორის მიდის. იცით რა არის, მე მგონია, რომ თქვათ ამ ეტაპზე ამაზე საუბარი ნამდვილად ნაადრევია, თუმცა არა ახლო მომავალში, მაგრამ მომავალში ვფიქრობ, რომ გასათვალისწინებელი იქნება იქიდან გამომდინარე, რომ უფრო შედარებით დაბალი რანგის სასტუმროებისთვის ეს იქნება პირდაპირი კონკურენცია. და ამ 10,000-ში და 27,000, რომელიც უკვე არსებობს საწოლო ოთახის რაოდენობა, ნამდვილად აირჩლება აპარტამენტები, რომელიც შეიძლება დაახლოებით იგივე რაოდენობამდე ავიდეს ალბათ. ახლა მომავალში არის რაღაც ოფიციალური ციფრი ამაზე? ჯერჯერობით ამაზე კვლევა როგორც წესი არ არსებობს. იმედი გვაქვს სტატისტიკის ეროვნული ცენტრი მალე ამის კვლევას ეს დაიწყებს და იმედი მაქვს, რომ ჩვენს რუბრიკაში კიდევ ერთხელ მოგწადებით საინტერესო ციფრები და საინტერესო მონაცემებით, ჩვენ შემდეგ სამშაბათამდე გემშვიდობებით და ძალიან გვიხარია, რომ საინტერესო, ასე ვთქვათ, თემებით ყოველ სამშაბათს გიერთდებით. მადლობა კიდევ ერთხელ მაიასი და მონიძეს ნამდვილად საინტერესო მიმოხილვისთვის თემის, რომელთან დაკავშირებითაც მას უდავოდ მაღალი კვალიფიკაცია აქვს. მაიასი და მონიძე პროექტ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი და ასევე არაჩვეულებრივი სტუმარი და ძალიან საინტერესო საუბრის ავტორი ნინო რუხაძე, ყუშმანით ბიგფილდ ჯორჯიას საზოგადოებრივი ურთიერთობების მარკეტინგის რეგიონული დირექტორი იყვნენ ჩვენთან ეთერში. ეს იყო საქმიანი დილის ბოლო ნაწილი. პრინციპში შეგვიძლია ტურიზმის თემით ასე პოზიტიურად დაგემშვიდობოთ დღევანდელ დღეს. გელოდებათ ქალების ნარატივი, რომელიც ზუსტად 11 საათზე დაიწყება კვანცალაღიძესთან ერთად. რა თქმა უნდა, აუცილებლად დაელოდოთ ბექა ბაციკაძის და საქმის კურსს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდება იმაზე, რომელიც უკავშირდება სწორედ გუშინდელ ინფორმაციას. ამ ინფორმაციის თანახმად ტერეზა მეიმ საქართველოში სავაჭრო წარმომადგენელი დანიშნა, ის საქართველოში გუშინ გვიან ღამით ჩამოვიდა და საქმის კურსში ჩაგაყენებთ ბექა ბაციკაძეს. სწორედ ამ დეტალებთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი ინფორმაციას მოგაცდით, რა მოლოდინები უნდა გქონდეს, რა შეიცვლება და რა შესაძლებელი არის, რომ გამოვიყენოთ სწორედ ამ ახალი წარმომადგენლით საქართველოში დიდი ბრიტანეთიდან. მოკლედ, საინტერესო დღე გელოდება წინ, ხვალ დილის 8 საათზე კი ისევ საქმიანი დავიწყებთ დილას, ბექასთან, ბოდიში ზაზასთან და შოტასთან ერთად. და ბეკათი გავაკეთე. აი, ჭუმაკ რო ხვალ ბეკათ შემოგვიერთება. სპორტის თემები. კი, პრინციპში ხო. რატომ ეცერე? ასე რომ ხვალამდე 8 საათზე შევხვდებით.